მშვიდობისა 22 მაისის საქმიანი დილას ვიწყებთ. თბილისში ამ დროისათვის 16 გრადუსია. ოთხშაბათი დღე და საინტერესო საქმიან ეთერს გვერდებით. დღეს პროექტის ყოფნა არ ყოფნაზე არ დგას საკითხი, ასეთია სახელმწიფოს პოზიცია ანაკლის სპორტთან დაკავშირებულ მოლაპარაკებებზე, რომელშიც მონაწილეობა კონსორციუმის დირექტორმა, მისმა დამფუძნებელმა, ფინანსთა და რეგიონული განვითარების მინისტრებმა ინვესტორ საფინანსო კომპანიებთან ერთად მიიღეს. ვიცე-პრემიერის განცხადებით, კომპანია Vendoo.ge-ს სახელმწიფოს ეხმარება ხელშეკრულების ცვლილების შეტანის ფორმულირებაში, თუმცა ჯერ კონკრეტული რჩევები იურისტებისგან არ მიუღიათ. რაც ცვლილებები შეიძლება შევიდეს ხელშეკრულებაში, ეს ჯერ მოლაპარაკების საგანია. სახელმწიფოს პოზიციით 15 ივნისამდე გაწერილი შეთანხმების დედლაინი შესაძლოა გადაიხედოს, თუმცა ის რაც ხელისუფლებისგან პრინციპულია, ეს გარანტიის აღება, რომელიც 8 პირობითი პუნქტიდან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, დანარჩენ 7 შეთანხმებით კი უკვე პოზიციები პრინციპულად შეჯერებულია. ჩინეთის საქართველოს შორის სატრანზიტო და სატრანსპორტო თანამშრომლობის საკითხებს განიხილავდნენ ეკონომიკის სამინისტროში გამართულ ერთობლივ შეხვედრაზე. ქუთაისში რამდენიმე კვირაში ელექტრომობილების ქარხნის მშენებლობა დაანონსდა. პრემიერი ამბობს, რომ ეს იქნება დასტური იმის, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი მსოფლიო რუკაზე დაემკვიდროს ადგილი გლობალური მაღალტექნოლოგიური პროდუქციის მწარმოებელი ქვეყნის სახელით. საქართველოსა და უკრაინას შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაში ცვლილებები შედის, რომელსაც ხელს კიევში საქმიანი ვიზიტით მყოფი საქართველოს ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა აწერს. სასოფლო სამეურნეო მექანიზაციის თანადაფინანსების პროგრამის ბენეფიციარებს, რომლებსაც განაცხადი ვერ დაუკმაყოფილდათ, პროგრამის მეორე ეტაპზე პრიორიტეტი მიენიჭებათ. წიაღით სარგებლობის ლიცენზიის მფლობელს კი რეკულტივაციის გეგმის წინასწარი წარმოდგენის ვალდებულება უჩნდება, ამასთან დაკავშირებით ცვლილება მთავრობის დადგენილებაშია შესული. კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ ფიქსირებული და მობილური სატელეკომუნიკაციო ბაზრის კვლევა დაასრულა და მომხმარებლების ინტერესების დაცვის და ბაზრის განვითარების მიზნით რამდენიმე გადაწყვეტილება მიიღო, მათ შორის 2019 წლის 1 ივლისიდან 1 მეგაბიტი წამის ფასი 32 ლარიდან 9 ლარამდე შემცირდება, რაც შეეხება საცალო მომსახურების ბაზრის სეგმენტებს. კომისიის მიერ ჩატარებული მოკვლევის შედეგად ეს ბაზარი კონკურენტულია და რეგულაციის დაწესების საჭიროება მათი მხრიდან არ არის გამოვლენილი. ლონდონის საგამოფენო ცენტრში ღვინის საერთაშორისო ოლიმპია ლონდონზე გამოფენა London Wine Fair 2019-ზე ქართული ღვინის მწარმოებელი 15 კომპანიაა წარმოდგენილი. მშვიდობისამ და პირველის მაყურებელს BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად საქმიან დილას ვიწყებთ და დილიდან ცოტა ტელევიზიებზე უნდა მოგიყვეთ ჩვენზეც და ზოგადად სატელევიზიო ბაზარზე ქვეყანაში. თავშივე ვიტყვი, რომ ეს არის მნიშვნელოვანი და ამ რიცხვებს მიღმა კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო დეტალი იმალება და ესეც გასათვალისწინებელია. თუმცა მედიის დამოუკიდებლობა დემოკრატიის და ქვეყნის განვითარებისათვის ცალსახად და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რომ არის, ამაზე ალბათ შევთანხმდებით. დამოუკიდებლობას კი დამოუკიდებელი პოლიტიკისგან დამოუკიდებელი შემოსავლები განსაზღვრავს, რაც უნდა გასაკვირი იყოს, მედიაში მომუშავეებსაც სჭირდება თანაზღაურება და სხვა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ვერც ამას შევეშვებით პრინციპში, საჭირო არის ფინანსები, მათ შორის ინფრასტრუქტურისა თუ ტექნიკური მხარდაჭერისათვის. სწორედ ამიტომ მედია ბაზარზე მოძრავი ფული განსაზღვრავს ძალიან ბევრს. დღეს კი იმ მონაცემებს გაგაცნობთ, რომელიც საქართველოს სატელევიზიო შემოსავლებთან დაკავშირებით კომუნიკაციების მარეგულირებელმა უწყებამ ოფიციალურად დათვალა და გამოაქვეყნა. 2018 წელს ქვეყანაში მოქმედმა ტელეარხებმა ჯამში 127 მილიონ 200.000 ლარის შემოსავალი მიიღეს და 2017-ს თუ შევადარებთ ამ მონაცემს, გამოდის, რომ ჯამურად ეს თანხა 9 მილიონ 400.000 ლარით ნაკლებია, ვიდრე წინა წლის შემოსავალი. ტელევიზიების მთლიანი შემოსავლიდან 48 მილიონ 900.000 ლარი მოდის საზოგადოებრივ მაუწყებელზე და 7 მილიონ 600.000 ლარი აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელზე. შესაბამისად, თუ კი საბიუჯეტო დაფინანსებაზე მყოფ ტელეარხებს გამოვაკლებთ მთლიან ბაზარს, კერძო მაუწყებლების შემოსავლები გასულ წელს იყო 80 მილიონ 700.000 ლარი, რაც ასევე ჩამორჩება 2017 წელს კერძო ტელეარხების მიერ მიღებულ შემოსავლებს. კონკრეტულად ბოლო 1 წელში ტელევიზიების შემოსავლები 16 მილიონ 900.000 ლარით არის შემცირებული. 2018 წელს ყველაზე მეტი შემოსავალი აი ამ არხებმა მიიღეს და ეს მონაცემები ასე გამოიყურება. საზოგადოებრივი მაუწყებლის შემთხვევაში, რომელიც საბიუჯეტო შემოსავალია 48 მილიონ 400.000 ლარია, რუსთავი 2 შემთხვევაში
32 მილიონ 200.000 ლარი და ტელეიმედის შემთხვევაში 28 მილიონ 600.000 ლარი. აჭარის ტელევიზიას ჯამში 2018 წელს 7 მილიონ 600.000 ლარი შემოსავალი ჰქონდა. ტელეკომპანია პირველი შემოსავლება 3 მილიონ 300.000 ლარი შეადგინა. სილქნეტის შემთხვევაში ეს იყო 2 მილიონ 900.000 ლარი, იბერია TV-ის შემთხვევაში 2 მილიონ 100.000, მედია კავშირი ობიექტივი მილიონ 900.000 და GDS TV მილიონ 900. სეტანტა ჯორჯიას შემთხვევაში კი 600.000 ლარის შემოსავალი ფიქსირდება. რაც შეეხება სპონსორებიდან და რეკლამიდან მიღებულ შემოსავლებს, ამ გზით ქვეყანაში მოქმედმა ტელეარხებმა ჯამში 67 მილიონ 200.000 ლარის შემოსავალი მიიღეს და ეს 2017 წელს თუ შევადარებთ მილიონ 900.000 ლარით ნაკლები არის. რეკლამიდან და სპონსორობიდან ყველაზე მეტი შემოსავლები კი ჯამში აი ამ ტელეკომპანიებმა მიიღეს. ეს იყო ტელეკომპანია რუსთავი 2 ყველაზე მეტი შემოსავლით და 27 მილიონ 100.000 ლარია, ტელეიმედმა 21 მილიონ 900.000 ლარის შემოსავალი მიიღო, ტელეკომპანია პირველმა 3 მილიონ 200.000, საზოგადოებრივმა მაუწყებელმა 2 მილიონ 800.000 და სილქნეტმა მილიონ 100.000. იბერიას შემთხვევაში 2 მილიონ 100.000 დაფიქსირდა, GDS-ის შემთხვევაში მილიონ 900 და სეტანტა ჯორჯიას შემთხვევაში 600.000. კავკასიის შემოსავალი 400.000 ლარს შეადგენდა. 2018 წელს ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ იყო საპრეზიდენტო არჩევნები, რომელიც ორ ტურად ჩატარდა და კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მონაცემებით წინა საარჩევნო პერიოდში პირველ და მეორე ტურში სატელევიზიო კომპანიებში განთავსებული უფასო პოლიტიკური რეკლამის მიახლოებითი სატელევიზიო ღირებულება 30 მილიონი ლარი იყო. ანუ 30 მილიონის ღირებულების პროდუქცია ეთერში მოხდა, მაგრამ ეს შემოსავალი ტელევიზიებს არ მიუღიათ. ფასიანი პოლიტიკური რეკლამის საერთო ღირებულებამ კი ბევრად ნაკლები 8 მილიონი ლარი შეადგინა. საარჩევნო სუბიექტების მიერ ფასიანი და უფასო პოლიტიკური რეკლამების საერთო ღირებულებამ ჯამში დაახლოებით 38 მილიონი ლარი დააფიქსირა. ეს გასული წლის მონაცემები იყო. რაც შეეხება 2019 წლის პირველ კვარტალს, რომელიც ასევე საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ დათვალა, მათი დოკუმენტის თანახმად კი სარეკლამო შემოსავლების ზრდა იყო ყველა ეროვნულ მაუწყებელში გარდა საზოგადოებრივი მაუწყებელისა, რომელსაც 52%-იანი კლება აღენიშნება. მარეგულირებლის ანალიტიკური პორტალის მონაცემებით 2019 წლის პირველ კვარტალში საზმაოს სახელმწიფო დაფინანსების სახით მიღებული აქვს 16 მილიონ 192.000 ლარი. ამავე დოკუმენტის თანახმად პირველ კვარტალში 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით სატელევიზიო სარეკლამო შემოსავალი 8%-ით არის გაზრდილი. საზოგადოებრივ მაუწყებელში შემოსავლის შემცირება საინტერესოა იმის გათვალისწინებითაც, რომ ტელეკომპანიას კლება მას შემდეგ დაუფიქსირდა, რაც მაუწყებლობის შესახებ კანონში შევიდა ცვლილება და არხს კომერციული რეკლამის ლიმიტი გაეზარდა. სატელევიზიო სარეკლამო შემოსავლებში კი ზრდის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი პალიტრატივის დაუფიქსირდა და ზრდა იყო 216%-იანი. ზრდის ნაწილში შემდეგი არის რეიტინგულად პირველი 38%-ის ზრდა დაფიქსირდა, 35%-ით გაიზარდა GDS-ის სარეკლამო შემოსავალი და 2019 წლის პირველ კვარტალში 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით 27%-იანი ზრდა დაუფიქსირდა რუსთავი 2. სტუდია მაესტროს შემთხვევაში 13% იყო ზრდის ტემპი და ტელეიმედის შემოსავლები გაიზარდა 4%-ით. ეს ანგარიში წარმოადგინა მარეგულირებელმა კომისიამ. თითქოს მილიონებზე ვსაუბრობთ და ეს თანხა ბევრია, თუმცა სინამდვილეში საქართველოს მედია ბაზარი ძალიან პატარაა და იმ ეკონომიკის პირობებში, რაც მithumetes დღეს ქვეყანაში არსებობს, სწრაფად ან დიდად ზრდის პერსპექტივაც უახლოეს პერიოდში არ უნდა იყოს. მცირე ეკონომიკის პატრონობა კიდევ უფრო მეტად ქართულ კინოს და მის ბიუჯეტს ეტყობა, თუმცა ქართული რეჟისორები თუ მსახიობები მაინც ახერხებენ, რომ საკუთარი ადგილი ნახონ მსოფლიოში. სულ ახლახანს მაგალითად ამერიკულმა ჟურნალმა ვიმ 2019 წლის კანის კინოფესტივალის 15 ვარსკვლავს შორის ქართველი მსახიობი დაასახელა ლევან გელბახიანი. ჟურნალი ვარსკვლავს ყოველწლიურად გამოყოფს და მათ იმის მიხედვით ირჩევს, რამდენად საინტერესო ფილმში ითამაშეს მსახიობებმა, რამდენად საინტერესო იყო მათი პერსონაჟი და რამდენად ნიჭიერია თავად მსახიობი. ლევან გელბახიანი ქართველი რეჟისორის ლევან აკინსის ფილმში And Then We Danced-ში მთავარ გმირს ანსახიერებს და ფილმი არის ქართველი გეი მოცეკვავეების სიყვარულზე გადაღებული და მისი პრემიერა სწორედ კანის კინოფესტივალზე შედგა. ხოთაშორის ამ ფილმს კიდევ არაერთი სხვა საინტერესო გამოხმაურება მოჰყვა და
დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებლისათვისაც საინტერესო იქნება ამ ინფორმაციის მოძიება. არც სპორტსმენები გვარცხვენენ ევროლიგის დაჯილდოების ცერემონიალზე ქართველ კალათბურთელს გოგა ბითაძეს ამომავალი ვარსკვლავის ჯილდო ერგო. უკანასკნელი 13 წლის განმავლობაში ბითაძე იყო ერთადერთი ცენტრი, ვინც ეს ჯილდო მიიღო. ბუდუჩნოსტის შემადგენლობაში ის ევროლიგის 13 შეხვედრაში საშუალოდ 12.1 ქულას, 6.4 მოხსნას და 2.3 ბლოკს აგროვდა, რაც მისი წარმატების ერთ-ერთი გამსაზღვრალიც გახდა. ქართული კალათბურთელის სარგებლიანობის კოეფიციენტი კი 16.3 იყო. კალათბურთელი ჯერ მეგა ბიმაქსის რიგებში ასპარეზობს და მიმდინარე სეზონის დასრულების შემდეგ ის NBA-ში გეგმავს გააგრძელოს კარიერა და წარმატებები მას საქმიანი დილიდანაც. სხვადასხვა დილიდან თითქოს ყველა მარტივ ეგრეთ წოდებულ ლაქშერი პროფესიებზე ვსაუბრობთ, ჟურნალისტები, მსახიობები, სპორტსმენები. სტერეოტიპულად ბევრჯერ შეხვდებით მოსაზრებას, რომ ამ ჩამოთვლილებიდან მათი საქმე ძალიან მარტივი და იოლია. სინამდვილეში კი სამივე შემთხვევაში საქმეს ფაქტობრივად უგრაფიკო სამუშაო და 24 საათიანი შრომა სჭირდება. არადა ოფიციალური სტატისტიკა სხვა რიცხვებს აჩვენებს. არც ერთი მათგანი და სხვა კიდევ არაერთი საქმე იმ სიაში, რომელიც საქსტატის მონაცემების მიხედვით შედგა, არ შედის. საქსტატის 2018 წლის დასაქმებისა და უმუშევრობის დაზუსტებულ მონაცემებში დასაქმებულთა ძირითად სამუშაოზე კვირაში ნამუშევარი ჩვეულებრივი საათების საშუალო რაოდენობის შესახებ ინფორმაცია უნდა ამოიკითხოთ და აღმოაჩენთ, რომ იმ 5 ეკონომიკურ საქმიანობიდან, რომლებიც ამ კრიტერიუმებით ხანგრძლივი სამუშაოს მხრივ ლიდერის პოზიციას იკავებენ, არც ჟურნალისტია, არც სპორტსმენია და არც მსახიობი. სტატისტიკა ამბობს, რომ ყველაზე მეტ საათს კვირაში კერძო საოჯახო მეურნეობაში დაქირავებული მომსახურეები მუშაობენ და საათების რაოდენობა არის 53.9 საათი. სასტუმროებსა და რესტორნებში დასაქმებულები 53 საათს მუშაობენ. მშენებლობაზე დასაქმებულები 51.5 საათს. ვაჭრობის, ავტომობილების, საყოფაცხოვრებო ნაწარმის და პირადი მოხმარების საგნების რემონტის შემთხვევაში დასაქმებული ადამიანი საშუალოდ კვირაში 49.1 საათს მუშაობს და სახელმწიფო მმართველობაში დასაქმებულები 47.6 საათს ხარჯავენ სამუშაოში კვირის განმავლობაში. ექსტერიტორიული ორგანიზაციების საქმიანობა კი დაახლოებით საშუალოდ 47.6 საათით განისაზღვრა. მოკლედ ეს მონაცემები გულისხმობს ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში კვირაში ყველაზე ხშირად ნამუშევარი საათების საშუალო რაოდენობას, ზეგანაკუთვრად ნამუშევარი საათების ჩათვლით. ეს სიმართლე უნდა გითხრათ, რომ ბევრი კითხვა დატოვა ამ რიცხვებმა, ნამუშევართან ერთად ანაზღაურებაც ცალსახად საინტერესო მონაცემი იქნებოდა, თუმცა ეს ამ კონკრეტულ სტატისტიკაში არ იყო, ქართულ რეალობას პირდაპირ არ უკავშირდება, მაგრამ Forbes Women-მა სულ ახლახანს Bloomberg-ზე დაყრდნობით ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი პროფესიების ჩამონათვალი გამოუქვეყნა და მათ შორის კონკრეტული ანაზღაურებით და ეს კომპონენტი მომავლის დაგეგმვისას კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის, ლიდერიც გამოიკვეთა. მომავალი პროფესიის განსაზღვრისას რამდენიმე აუცილებელი დეტალია გასათვალისწინებელი. ერთი ეს არის კონკრეტული ნიჭი და მისწრაფებები, რა სურს თავად ადამიანს და მეორე საქმით სიამოვნების მიღება. მესამე არანაკლებ მნიშვნელოვანი შესაბამისი ანაზღაურებაა. Glassdoor-ის გამოკვლევის თანახმად, რომელიც შტატების მდგომარეობის მიხედვით ჩატარებულ კვლევას წარმოადგენს, 2019 წლის გამოშვებას უკვე აქვს პროფესიების სია, რომელიც მიმდინარე პერიოდში ყველაზე მოთხოვნადი და მაღალ ანაზღაურებადია 25 წლამდე ასაკის მქონე ახალგაზრდებში. ამ ჩამონათვალში პირველ ადგილს მონაცემთა ანალიტიკოსი იკავებს, რომელიც წლიურად საშუალოდ 95,000-ს გამოიმუშავებს. Glassdoor-ის გამოკვლევის ჩამონათვალში, რომელშიც ჯამში 25 პროფესიაა დასახელებული, უმეტესად ტექნიკური სფეროები ჭარბობენ. პირველ ათეულში კი შეგვხვდება ასევე software ინჟინერი, რომელიც $90,000 გამოიმუშავებს წლიურად, ასევე პროდუქტის მენეჯერი $99,000, საბანკო საინვესტიციო ანალიტიკოსი $85,000, პროდუქტების დიზაინერი ასე $85,000 წლიური ანაზღაურება, UX დიზაინერის შემთხვევაში საშუალო წლიური ანაზღაურება 73,000-ია, იმპლემენტატორის შემთხვევაში 72,000, Java პროგრამისტის შემთხვევაშიც იგივე თანხაა, სისტემური მართვის ინჟინერი კი 70,000-ად შეფასდა წლიურად და პროგრამისტი $68,000. როგორია საშუალო მაქსიმალური ანაზღაურება ქვეყანაში და ქართულ რეალობასთან ამასთან დაკავშირებით საქსტატი მონაცემებს უახლოეს მომავალში გაახლებს, იქამდე კი ერთი რეიტინგი მოგვიმზადა ლევან თაღიაშვილმა, რომელიც ახლა უკვე შემოსავლებს დაითვლის ქვეყნების მიხედვით ლევან დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის მივესალმებით ჩვენ საქმიან მაყურებელს. მოკლედ, Deutsche Bank-ს დაუჯერებთ ყველაზე კარგი
საცხოვრებელი ქალაქი, სადაც საშუალო ანაზღაურება ყველაზე მაღალია და თან ამ ფულის მრავალფეროვნად დახარჯვის საშუალებაც გექნებათ, ეს არის სან-ფრანცისკო. თუმცა მასზე ბოლოს მოგიყვებით, მანამდე ვნახოთ სხვა ქალაქები. მე-10 ადგილი ლონდონმა დაიკავა, სადაც საშუალო ხელფასი თვეში $2,956. ქალაქში დაახლოებით 8,787,000 ადამიანი ცხოვრობს, რაც ეხება მის ეკონომიკის, ის 2018 წელს 1,9%-ით გაიზარდა. თუმცა სხვადასხვა პროგნოზების მიხედვით წელს შესაძლოა ეს მაჩვენებელი 1,6%-მდე ჩამოვიდეს. Brexit-ის გამო ალბათ ამას ყოველდღე მიხვდებოდით. მე-9 ადგილი მელბურნმა დაიკავა, რომელიც ავსტრალიის სამხრეთ ნაწილში მდებარეობს. აქ საშუალო თვიური შემოსავალი $3,181. რაც ეხება მოსახლეობას, ის დაახლოებით 5 მილიონი ადამიანისგან შედგება. ეკონომიკა კი 2017-18 წლებში საშუალოდ 3,8%-ით გაიზარდა. მერვე პოზიციაზე დანიის დედაქალაქი კოპენჰაგენი გავიდა და სხვაობა ძალიან მცირეა. აქ საშუალო შემოსავალი თვეში $3,110 და ქალაქში 1,323,000 ადამიანი ცხოვრობს. მე-7 ადგილი ოსლო, ნორვეგია. აქ მუშაობის შემთხვევაში საშუალოდ თქვენ საბანკო ანგარიშზე თვის ბოლოს $3,246 დაირიცხება. ნორვეგიის დედაქალაქი ნამდვილად ერთ-ერთი გამორჩეული ადგილია, სადაც ჯამში დაახლოებით 1,710,000 ადამიანი ცხოვრობს. მე-6 ადგილი სიდნეის ხვდაწილად $3,599. ჩიკაგოში კი საშუალო ანაზღაურება თვეში $4,062. ამ ორ ქალაქში შესაბამისად 5,720,000 და 2,718,000 ადამიანი ცხოვრობს. მე-4 ადგილზე ბოსტონი გავიდა $4,288. ქალაქში მოსახლეობის რაოდენობა 691,000 ადამიანზე მეტია, რაც ეხება მის ეკონომიკას 2018 წელს ზრდა 3% იყო, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. მესამე პოზიციაზე ყოველასათვის სანატრელი და საოცნებო არაოფიციალური მსოფლიო დედაქალაქი ნიუ-იორკი გავიდა, სადაც საშუალო ანაზღაურება $4,612. მეგაპოლისის მოსახლეობა 19,5 მილიონია და ეკონომიკა 2019 წლის პირველ კვარტალში 3%-ით გაიზარდა. მეორე ადგილს ციურიხი იკავებს, შვეიცარია, რომელიც ბლუმბერგის რეიტინგებში ხშირად გვხვდება. მაგალითად, ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დონე სწორედ შვეიცარიის ამ ქალაქშია, რაც ეხება საშუალო ხელფასს, ის თვეში $5,896. მისი ეკონომიკა კი 2,9%-ით გაიზარდა 2018 წელს. და ბოლოს დაპირებული სან-ფრანცისკო, სადაც ამ რეიტინგში ყველაზე დიდი ხელფასის $6,526 მიღება შეგეძლებათ. ტექნოლოგიური კომპანიების მექა სან-ფრანცისკო კალიფორნიის შტატში მდებარეობს და მისი მოსახლეობა 888,000 ადამიანია. რაც ეხება მის ეკონომიკას, ბოლო 4 წლის განმავლობაში 2017 წლამდე ის საშუალოდ 4,3%-ით იზრდებოდა და თლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე $119,868. სამწუხარო რომ თბილისი ვერ მოხვდა ამ ქალაქებში, მაგრამ იმედი მქონდა. არ მქონდა, მაგრამ იმედია 10 წელში მაინც კარგი ვიყოთ ოპტიმისტურები და მადლობა შენ ამ მიმოხილვისათვის, მათ შორის სხვების ფულის თვალს რომ არ ეშვები, მიზეზითაც სულ ცოტა ხანში დაგებრუნდები, იქამდე კი ბიზნესი ახლავების დრო გვაქვს საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. ლარი კიდევ გაუფასურდა ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად გუშინ $1 ფასმა $2.76 შეადგინა. საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორი კი ამბობს, რომ მნიშვნელოვანია რეგიონებში არსებული საინვესტიციო პოტენციალი დეტალურად შევისწავლოთ. 2019 წლის პირველ კვარტალში კი ფიშინგურ თავდასხმას დაქვემდებარებული ქვეყნების რეიტინგში საქართველოს მსოფლიოს ქვეყნებს შორის მე-10 პოზიციას იკავებს. უკრაინასა და საქართველოს შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებაში ცვლილება შედის. შესაბამის პროტოკოლს ხელი უკრაინის პირველმა ვიცე-პრემიერმა და საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა მოაწერეს. DCFTA-ის ქვეყნებს შორის არსებული ახალი პრიორიტეტებიდან გამომდინარე დღის წესრიგში დადგა სწორედ ასეთი სქემის ამოქმედება, რომელიც პროდუქციისათვის ერთობლივი გადამუშავების საშუალებას გააჩენს. უკრაინის ეკონომიკის განვითარების სამინისტროს ინფორმაციით, ცვლილებების საშუალებას მისცემს უკრაინას და საქართველოს ორმხრივ ვაჭრობისას საქონლის წარმომავლობის იდენტური წესები გამოიყენონ, ისარგებლონ პანევრო ხმელთაშუა ზღვის რეგიონული კონვენციით გათვალისწინებული პრეფერენციული წარმომავლობის წესებით, კერძოდ დიაგონალური კომუნიკაციის ეფექტით. კომპანია AA Solar-მა ქუთაისში მზის პანელების ქარხანა გახსნა, საწარმო დაამზადებს მზის პანელებს და მოამარაგებს ისეთ ბაზრებს, როგორიც არის ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები ახლო აღმოსავლეთთან ერთად. საწარმო ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში 16,000 კვადრატული მეტრის ფართზეა მოწყობილი და ის აღჭურვილი არის ავტომატიზებული, რობოტიზებული კონვეიერებით, რომელიც 500 მეგავატის მოცულობის წლიურ წარმადობას უზრუნველყოფენ. წარმოების პროცესზე ზედამხედველობას გერმანელი ინჟინერები და ტექნიკოსები განახორციელებენ.
ახორციელებენ, როგორც კომპანიის გერმანიაში ბაზირებული სათავო ოფისიდან, ასევე ისინი საქართველოში 2017 წელს დაარსებული ფილიალიდან. ეს არის უნიკალური საწარმო, რომელიც დაამზადებს მზის პანელებს, რომელიც მოამარაგებს ისეთ მნიშვნელოვან ბაზრებს, როგორიც არის ევროკავშირი, ამერიკის შეერთებული შტატები და ახლო აღმოსავლეთი. ქარხანას ხსნის გერმანული კომპანია Solari, რომელიც არის მსოფლიო ლიდერი მზის პანელების წარმოებაში. ქუთაისში რამდენიმე კვირაში ელექტრომობილების ქარხნის მშენებლობაც უნდა დაიწყოს და პრემიერმა გუშინვე თქვა, რომ ეს იქნება დასტური, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი მსოფლიო რუკაზე დაიმკვიდროს ადგილი, როგორც მაღალტექნოლოგიური პროდუქციის მწარმოებელმა ქვეყანამ. ჩვენ უნდა მოვახერხოთ და მოვახდინოთ საქართველოს ინტეგრირება გლობალურ ეკონომიკაში ყველაზე ეფექტური მეთოდებით, ამბობს მამუკა ბახტაძე. პრემიერმა აღნიშნა, რომ საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა რეგიონში, რომელსაც აქვს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი, როგორც ევროკავშირთან, ისე ჩინეთთან, თუმცა ამავე დროს გრძელდება მოლაპარაკებები სხვა მსხვილ ეკონომიკურ პლატფორმებთანაც. ხმოვან ზარებზე 24 თეთრიანი ტარიფი გაუქმდა. კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ ფიქსირებული და მობილური სატელეკომუნიკაციო ბაზრის კვლევა დაასრულა და მომხმარებლების ინტერესების დაცვის და ბაზრის განვითარების მიზნით რამდენიმე გადაწყვეტილება მიიღო. მათ შორის საბითუმო მომსახურებაზე კომისიამ გლობალური ინტერნეტის ფასი შეამცირა და ზედაზღვრული ტარიფი დააწესა. შედეგად კომისიის გადაწყვეტილებით 2019 წლის 1 ივლისიდან 1 მეგაბიტ წამის ფასი 32 ლარიდან 9 ლარამდე არის შემცირებული და კვლევის შედეგად კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება და ხმოვან საცელო მომსახურებაზე არსებული ზედაზღვრული 24 თეთრიანი ტარიფიც გააუქმა. ვაქტი და სილქნეტი ტარიფებს წლის ბოლომდე ვეღარ გაზრდიან, რაც შეეხება საცალო მომსახურების ბაზრის სეგმენტებს. კომისიის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგად ეს ბაზარი კონკურენტულია და რეგულაციის დაწესების საჭიროება არ გამოვლენილა. კომისია კმაყოფილია ბაზრის კვლევის შედეგებით და მიაჩნიათ, რომ საცალო ბაზარზე რეგულაციების შემოღება სატელეკომუნიკაციო სფეროს განვითარებისათვის უკან გადადგმული ნაბიჯი იქნებოდა და სფეროს განვითარებაში მნიშვნელოვან შეფერხებას გამოიწვევდა. ეს აღნიშნული არის თავად კომისიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. საცალო ბაზრის რეგულაციების ალბათობა კი კომისიამ ორი მნიშვნელოვანი ძალაუფლების მქონე ოპერატორის მიერ ტარიფების გაზრდის შესახებ გავრცელებული განცხადების შემდეგ გააკეთა და მაშინ მასშტაბური კვლევაც დაიწყო. კომისია აღნიშნავდა, რომ ბაზარზე ფასების გაზრდის საჭიროება არ არსებობს და კვლევამაც მათი შეფასებით, რომელიც უკვე ბოლო განცხადებაში იყო აღნიშნული, ეს დაადასტურა. საქართველოში 2019 წლის პირველ კვარტალში მომხმარებელთა 14.76% ფიშინგურ თავდასხმას დაექვემდებარა. ამ მაჩვენებლის მიხედვით ქვეყანას მსოფლიო ქვეყნებს შორის მე-10 ადგილი უკავია. კასპერსკის ლაბორატორიის მონაცემების მიხედვით ერთი წლის განმავლობაში ქვეყანაში ფიშინგს დაქვემდებარებულ მომხმარებელთა პროცენტული მაჩვენებელი 11.56% იყო და ამით მერვე ადგილს ვიკავებდით. წლის იანვარ-მარტში სომხეთსა და აზერბაიჯანში მომხმარებელთა 8.2%-მა ფიშინგური თავდასხმები განიცადა და რეიტინგით შეიცვალა. 2019 წლის პირველ კვარტალში ადგილი ჰქონდა მომხმარებელთა თაღლითურ გვერდებზე გადასვლის 111.800.000-ზე მეტ მცდელობას და უნიკალურ შეტევას დაქვემდებარებული მომხმარებლების რიცხვმა შესაბამისად მომხმარებელთა საერთო რაოდენობის 12%-ს გადააჭარბა. გასული წლის ანალოგიურ პერიოდში კი ეს მაჩვენებელი 10%-ს არსებობდა და რიცხობრივად იყო 90.245.000. ექსპერტები ფიშერთა ასეთ მაღალ დაინტერესებას საქართველოში იმით ხსნიან, რომ ქვეყანაში მომხმარებლები აქტიურად არიან ონლაინ ტრანზაქციებში ჩართულები. რეაბილიტირებული ვახუშტის ხიდი გაიხსნა თბილისის მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახურმა. ვახუშტი ბაგრატიონის სახელობის ხიდის სარეაბილიტაციო სამუშაოები ვადაზე ადრე დაასრულა და კახაკალაძემ გუშინ თქვა, რომ ვახუშტის ხიდის მდგომარეობა ავარიულობის თვალსაზრისით არც თუ ისე სახარბიელო იყო და შესაბამისად მისი რეაბილიტაცია პრიორიტეტებში იყო.
ორმხრივი მოძრაობა აღდგენილია, თავისუფლად არის გადაადგილება შესაძლებელი, სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა ამ ხიდს, სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა, როდესაც კვლევები ჩატარდა, პრიორიტეტებში პირველ ადგილზე იყო ავარიულობიდან გამომდინარე. დღეს თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არანაირი პრობლემა არ არსებობს, ყველაფერი მოგვარებულია. სამუშაოები ხა დარჩენილი რაც არის, ეს არის თვითონ გზის დახაზვითი სამუშაოები, რომელიც 10 დღეში დაიწყება. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს წიაღის ეროვნული სააგენტოს ინიციატივით საქართველოს მთავრობის დადგენილებაში, რომლითაც მოწესრიგებულია წიაღით სარგებლობის ობიექტების დამუშავების საკითხებით, ცვლილებები შევიდა. ცვლილებების ფარგლებში განახლდა ტექნიკური რეგლამენტი და დაინერგა განახლებული მოთხოვნები. ცვლილების თანახმად კი სავალდებულო გახდა ლიცენზიის მფლობელის მიერ შემუშავებული საბადოს დამუშავების პროექტის ლიცენზიის გადაცემისათვის წარდგენა მოპოვებითი სამუშაოების დაწყებამდე. მოპოვებითი სამუშაოების განხორციელების წინაპირობას კი წარმოადგენს რეკულტივაციის გეგმის შემუშავება და შეთანხმება უფლებამოსილ ორგანოსთან, ასევე არქეოლოგიური კვლევის საფუძველზე კომპეტენტური ორგანოს მიერ გაცემული დადებითი დასკვნის წარმოდგენა. ტექნიკური რეგლამენტი შემუშავდა საერთაშორისო კონსულტაციებისა და დარგობრივი სპეციალისტების მონაწილეობით. რეფორმის პროცესში დაგეგმილი არის ამავე დროს წიაღით სარგებლობასთან დაკავშირებული სხვა საკითხების მომწესრიგებელი საკანონმდებლო ბაზის განახლებაც. კახეთის რეგიონული განვითარების სააგენტოს ვიზიტ კახეთის ინიციატივით უახლოეს მომავალში ტურისტებისათვის ბარგის შესანახად ეგრეთ წოდებული შემნახველი საკნების მოწყობა დაგეგმილი და როგორც DMO ვიზიტ კახეთის დირექტორი მალხაზ ჭრელაშვილი ამბობს, ამ პროექტის განხორციელება უკრაინულ კომპანიასთან ერთად იგეგმება, რომელიც კერძო ბიზნესით არის დაკავებული. მისივე თქმით, კომპანიას საქართველოში მსგავსი საქმიანობის გამოცდილება უკვე აქვს. უკრაინულ კერძო ბიზნესთან ერთად დაგეგმილი არის ეგრეთ წოდებული შემნახველი საკნების მოწყობა ტურისტულ ადგილებზე, სადაც მეტი ტურისტი იყრის თავს და ამ კომპანიას ამ კუთხით თბილისსა და ანაკლიაში მუშაობის გამოცდილება უკვე აქვს და ეს იქნება თანამედროვე ტიპის ადგილი, სადაც ტურისტები ბარგს შეინახავენ. ამის საჭიროება კი კახეთში არსებობს და ამიტომ ჩვენ მოვძებნეთ ინვესტორი, ამბობს ის და აღნიშნავს, რომ რაც მთავარია, ამ პროექტის განხორციელებას დიდი დრო და ნებართვებიც არ დასჭირდება. იმავე კახეთის რეგიონული განვითარების სააგენტოს ინიციატივით უახლოეს მომავალში კახეთში პოლონელ ინვესტორებთან შეთანხმებით საზოგადოებრივი ტუალეტების მოწესრიგების პროექტის განხორციელდება. ვიზიტ კახეთის დირექტორი აღნიშნავს იმასაც, რომ პროექტი რეგიონში თელავის, ყვარლის, სიღნაღის, გურჯაანისა და საგარეჯოს მუნიციპალიტეტებში იმ ადგილებში განხორციელდება, სადაც ტურისტული ნაკადი გაიზარდა. მალხაზ ჭრელაშვილი ამბობს, რომ საზოგადოებრივი ტუალეტების პროექტს კერძო ინვესტორი განახორციელებს, რომელიც ევროპულ ქვეყნებში მსგავსი ბიზნესით არის დაკავებული. რეიტინგებით და შემოსავლებით უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილა და რა თქმა უნდა ისევ ლევან თაღიაშვილთან ერთად რამდენს იღებენ ხელფასის სახით ყველაზე მდიდარი აღმასრულებელი დირექტორები შეერთებულ შტატებში და რამდენია მათი სახელფასო ბონუსები. ამას ახლა ის პირდაპირ ეთერში გაგვეცნობს. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებ. მოგესალმებიან. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ კომპანიების დამფუძნებლებზე, მათ შემოსავლებზე, რომლებიც ხშირად 10, 11 და ზოგ შემთხვევაში 12 ციფრისგანაც შედგება. მათი ქონება ძირითადად კომპანიის შემოსავლებით და აქციების ფასით განისაზღვრება. თუმცა არანაკლებ საინტერესოა როგორი აღმასრულებელი დირექტორების ხელფასები თავისი ბონუსებით. Bloomberg-მა ამერიკელი CEO-ების ათეული გამოაქვეყნა, სადაც სწორედ ეს მაჩვენებელია დათვლილი. მე-10 ადგილი Linde PLC-ის აღმასრულებელმა დირექტორმა სტეფან ენჯელმა დაიკავა, რომელმაც გასულ წელს შემოსავლის სახით 66 მილიონ 190,000 დოლარი მიიღო, საიდანაც 3 მილიონ 622,000 დოლარი მხოლოდ ბონუსი იყო. კომპანია ქიმიური მრეწველობითაა დაკავებული და მისი ღირებულება 100 მილიარდ დოლარს ცდება. მე-9 პოზიციაზე ტონი ჯეიმსი Blackstone გრუპის აღმასრულებელი ვიცე-პრეზიდენტი გავიდა 66 მილიონ 253,000 დოლარით. აქედან მისი ბონუსი 28 მილიონ 1,000 დოლარზე მეტი იყო. Blackstone გრუპი კი მოგესალმებით ცნობილი ამერიკული hedge ფონდია. მერვე პოზიცია სწორედ მისმა უკვე პრეზიდენტმა დაიკავა 69 მილიონ 147,000 დოლარით. სტეფან შვარცმენი ამ პოზიციას ჯერ კიდევ 1985 წლიდან იკავებს და განსაკუთრებული არაა თუ რატომ
თავისი ანაზღაურება ამ რაოდენობის. მე-7 ადგილი ჯეიმს ჰეპელმენმა მიისაკუთრა PTS-ის CEO-მ 71,494 მილიონი დოლარით. აქედან მხოლოდ 27,255,000 დოლარი მან საფონდო ბიჟაზე მიღწეული წარმატებისთვის მიიღო. აი ამიტომაა კარგი სამუშაო ადგილი განვითარებული საფონდო ბიჟა, რომ მსგავსი ხელფასის გაცემის საშუალებას იძლევა. მე-6 ადგილი დევიდ ზასლავს ეკუთვნის Discovery-ის აღმასრულებელ დირექტორს, რომლის შემოსავალიც გასულ წელს 122 მილიონს აღემატებოდა. მისი ბონუსი 9 მილიონი დოლარი იყო, დანარჩენი თანხა კი მან მედია კომპანიის გაყიდვების წარმატების გამო მიიღო. და გადავიდეთ ოქროს ხუთეულზე, მე-5 ადგილი ნიკეშ არორას ხვდა წილად 120,730,000 დოლარით. ამ თანხის მესამედზე მეტი მან პოლო ალტო ნეტვორკის საფონდო ბიჟაზე მიღწეული წარმატების გამო მიიღო. მე-4 პოზიცია ყველასათვის ცნობილი Apple-ის აღმასრულებელი დირექტორი ტიმ კუკი, რომლის შემოსავალიც 141,657,000 დოლარი იყო. აქედან 125 მილიონი დოლარი მხოლოდ Apple-ის ფასიანი ქაღალდების წარმატებამ განაპირობა. რადგან კომპანიამ 2018 წლის 2 აგვისტოს ისტორიაში პირველად 1 ტრილიონიან ნიშნულს გადააჭარბა. მესამე ადგილი ბობ იგერის Walt Disney-ის აღმასრულებელი ხელმძღვანელის საკუთრებაა 150,616,000 დოლარით. მგონი თუ გადავხედავთ შურისმაძიებლების, შავი პანტერას და სხვა ცნობილი ფილმების შემოსავლებს, ფიქრობ საერთოდ არ უნდა გაგუკვირდეს ეს რიცხვი. თუმცა მარისით აქვე შეგახსენებთ, რომ Marvel Studios და კიდევ ძალიან ბევრ შემოსავლიან კომპანია სწორედ Walt Disney ფლობს. მე-8 ადგილზე ბრენდან კენედი გავიდა 256 მილიონი დოლარით. ფაქტია, ბრენდანს ბიზნეს ალღო ნამდვილად არ ღალატობს, რადგან მისი კომპანია Tilray არც მეტი არც ნაკლები მარიხუანას აწარმოებს და მისი ძირითადი შემოსავალი 253 მილიონი დოლარი სწორედ IPO-ს წარმატების შემდეგ მიღებული ბონუსის შედეგია. და ბოლოს პირველი ადგილი. რა განსაცდელი არ გადაიტანა, რა ლანძღვა არ აიტანა და რა მედიის შეტევებს არ გაუძლო Tesla-ს დამფუძნებელმა და აღმასრულებელმა ხელმძღვანელმა ილონ მასკმა. მაგრამ აბა ვინ არ გაუძლებს ამ ხელას ეწოლას, როდესაც წლის ბოლოს შენ საბანკო ანგარიშზე 513 მილიონი, ანუ 9 მილიარდ დოლარზე მეტი ირიცხება. ამ თანხის უდიდესი ნაწილი ჯერ კიდევ 2012 წელს მიღებული ბონუსის დარჩენილი ნაწილია, რომელიც მის ანგარიშზე გასულს ჩაირიცხა. მისი ჯამური ბონუსი 2012 წელს 2 მილიარდ 280 მილიონი დოლარი იყო, რომელიც რამდენიმე წელზე გადანაწილდა და ამიტომაც მიიღეთ ასეთი ასტრონომიული შემოსავალი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ შენს რეიტინგში პირველ ადგილზე გასული ბონუსებით კიდევ ბევრს არ სჯერა 25 ლარად საქართველოდან ევროპაში მოგზაურობის რეალურობა. სკეპტიკოსების უმრავლესობა დაბალ ბიუჯეტიანი ავიაკომპანიის შეთავაზებაში სარეკლამო ხრიკებს ხედავენ და ეჭვებენ, რომ დაბალი ფასი მხოლოდ 1 ან 2 ბილეთს აქვს, ან უკან დასაბრუნებელი ბილეთი ძვირი. ან ბარგისა და საკვების დამატების შემდეგ უკვე დაბალ ბიუჯეტიანი ავიაკომპანიის ბილეთის ფასი სტანდარტულს უტოლდება, ან აღემატება კიდეც. მოკლედ გავრცელებულია ასეთი მოსაზრება, რომ დაბალ ბიუჯეტიანი ავიაკომპანიები მოძველებულ თვითმფრინავებს იყენებენ, რაც უსაფრთხოების რისკებს ზრდის. თუმცა ასეა თუ ისე ევროპაში იაფად მოგზაურობა მითი აღარ არის და ის სრულებით რეალური გახდა, რასაც ხელი ვიზა ლიბერალიზაციამ შეუწყო, მაგრამ მაინც ყველაფერი ფულზეა დამოკიდებული. ამიტომაც ბიუჯეტურად მოგზაურობის დეტალებზე და მიმდინარე წლის ყველაზე საინტერესო მიმართულებაზე სასაუბროთ ახლა მარიამ ადამიანზე შემოგვიერთეს პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად. მარიამ, დილამშვიდობი, საინავი დღეს სტუმართან ერთად განვიხილავთ თემას უფრო ვრცლად. მანამდე გეტყვით რამდენიმე პრინციპს, როგორ ვიმოგზაუროთ ბიუჯეტურად. ნაბიჯი პირველი დაბალფასიანი ბილეთების შეძენა. ამისათვის ხშირად თითქმის ყოველ დღე შეამოწმეთ ბიუჯეტური ავიაკომპანიების ვებსაიტები და ეძებეთ ყველაზე დაბალფასიანი დღეები. უკან დასაბრუნებელ ბილეთს რაც შეეხება, აუცილებელი არ არის უკან ზუსტად იმავე აეროპორტიდან დაბრუნდეთ. მაგალითად, თუ პრაღაში იაფად ჩაფრინდით, უკან შეიძლება ასევე იაფი ბილეთით დაბრუნდეთ ვროცლავიდან და რაც მთავარია, შეიძინეთ არა კონკრეტულ თარიღებზე მორგებული, არამედ ყველაზე იაფი ბილეთები და შემდეგ მის თარიღებს მოარგეთ თქვენი მშობლობა თუ არ დადგებით, თუ ამის საშუალება გაქვთ, რა თქმა უნდა. ევროპაში ბიუჯეტური მოგზაურობისაც იაფი ავიამგზავრობის გარდა საჭირო ასევე იაფი საცხოვრებლის მოძიებაც. სასტუმრო ყველაზე ძვირი სიამოვნება და მცირე ბიუჯეტიანი მოგზაურისთვის გამონაკლისის შემთხვევების გარდა მიუღებელია. მათი უმეტესობა თუ მეგობრებთან ერთად მოგზაურობს, ამ შემთხვევაში ჰოსტელს ამჯობინებენ ხოლმე, სადაც მთელი ჯგუფი შეიძლება ერთ საძინებელში მოთავსდეს, მაგრამ მე მაინც გირჩევთ შეამოწმოთ აპარტამენტების ბინების დღიურად გაქირავების საიტი, მაგალითად Airbnb, რაც შეეხება კვებას, ეძებეთ ისეთი რესტორნები და კაფე-ბარები, სადაც ადგილობრივი მოსახლეობა დადის მათ შესახებ. სწორედ ადგილობრივებისაგან შეიტყობთ, ამაშიც Airbnb
Airbnb-ს აპარტამენტის მფლობელი იგივე ჰოსტი დაგეხმარებათ. აეროპორტიდან ქალაქში და თავად ქალაქში გადაადგილებისთვის კი გამოიყენეთ მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ეს ყველაზე იაფი საშუალებაა, ასეთია მცირე მიმოხილვათ, როგორ ვიმოგზაუროთ ბიუჯეტურად ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, ხოლო თუ რომელ ქალაქებში შეიძლება ყველაზე იაფად მოგზაურობა, დეტალები უკვე ვნახოთ ჩვენს სიუჟეტში. ევროპაში იაფად მოგზაურობა რომ მითი არ არის და ის სრულებით რეალურია უკვე დავრწმუნდით. ვიზა ლიბერალიზაციამ დაანგრია წარმოდგენა რომ თითქოს ევროპაში მოგზაურობა განსაკუთრებულად ძვირი ჩდება. თუმცა ყველაფერი მაინც შედარებითია. გამგზავრებამდე მთავარი პრიორიტეტი კი ბიუჯეტის სწორედ გადანაწილებაა, მხოლოდ ამის შემდეგ იწყება სწორი ადგილის შერჩევაც. თუ რომელ ქალაქებში შეიძლება ყველაზე იაფად მოგზაურობა სია გამოცემა kiwi.com-მა შეადგინა. სააგენტო მიმდინარე წელს მოგზაურობას კავკასიის რეგიონში, კერძოდ საქართველოში, სომხეთში და აზერბაიჯანში გუჩევს და წერს, რომ ეს არის ახალი მიმართულებები, ჯერ კიდევ უცნობი, აუთვისებელი და საინტერესო ისტორიის მქონე ქვეყნები თავიანთი ტურისტული რესურსებითა და პაკეტებით. რაც მთავარია მათი მონახულება ბიუჯეტური ტურისტისთვის განსაკუთრებით სასიამოვნოა, რადგან განთავსება, ტრანსპორტირება, კვება და დანარჩენი ხარჯები სხვა მიმართულებებთან შედარებით გაცილებით იაფია. სიაში მათთან ერთად მოხვდა იტალიის რეგიონებიდან ერთ-ერთი კალაბრია. ის ეგრეთ წოდებული ჩექმის წვერზე, ანუ აპენინის ნახევარკუნძულის სამხრეთ ნაწილში მდებარეობს. კალაბრიას ტურიზმის ძირითად მიმართულებას საზღვაო კურორტები წარმოადგენენ, თუმცა ასევე განვითარებულია სამთო ტურიზმის სექტორიც. ტურისტებისთვის მიმზიდველი ადგილია მთების ნაციონალური პარკი და ულამაზესი ტბები არვო და ამპოლინო. თუმცა გამომდინარე იქედან, რომ ტურისტულად დატვირთული ქალაქი არ არის, კალაბრიაში შეგიძლიათ მიიღოთ ნებისმიერი იტალიური პროდუქტი და მომსახურება შედარებით ნაკლებ ფასად. ასევე ბიუჯეტურად შეძლებთ სასიამოვნოდ მოგზაურობას ჩრდილოეთ მაკედონიის დასავლეთ ნაწილში, ანუ ოჰრიდში. აქ მრავლად არის ეკლესიები და ძველი სასახლეები, სწორედ ამიტომ ამ ადგილს ტურიზმის მხრივ მნიშვნელოვანი ფუნქცია აკისრია, თუმცა ტურისტებით დატვირთული ქალაქი მაინც არ არის. შემდეგი გაჩერება სტრასბურგია. მდიდარი წარსულისა და საერთო ევროპული მომავლის ქვეყანაში მოგზაურობა სააგენტოს მიხედვით ძვირი არ დაგიჯდებათ. გარდა ამისა, პროდუქტების ფასი მაღაზიებსა და სუპერმარკეტებში ძალიან დაბალი ნიშნულიდან იწყება. ამიტომაც ბიუჯეტური ტურისტისთვის ეს მიმართულება ერთ-ერთი საუკეთესოა. ევროპის კიდევ ერთი ყველაზე იაფი ქალაქი ბუდაპეშტია. ამ ქალაქში ყველაფერი ისეა დაგეგმილი, რომ მაცხოვრებლებმა და ტურისტებმა თავი მაქსიმალურად კომფორტულად იქრძნონ. დაწყებული სატრანსპორტო გზით და დამთავრებული კაფეებისა და ბარების განლაგებით ბუდაპეშტი ჰარმონიული მუსიკასავით დალაგებული ევროპული ქალაქია. რაც მთავარია ამ ქალაქში სტუმრობა, ვალებისა და კრედიტების ფასად არ დაგიჯდებათ. თქვენ შეგიძლიათ ტური ისე დაგეგმოთ, რამდენის საშუალებასაც ბიუჯეტი გაძლევთ. თემაზე საუბარს კი უკვე სტუმართან ერთად განვაგრძობ, რომელია ყველაზე მოთხოვნადი მიმართულებები 2019 წლის ტურისტულ სეზონზე, რომელია ყველაზე ბიუჯეტური და რამდენად შეეხო რეგულაციები ტურიზმის სექტორს. სალომე ბერაია, პეგასუს ტურისტიკ ჯორჯიას კომერციული დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილომშვიდობის სალომე, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. სალომე, დავიწყოთ რა მიმართულებებს ირჩევენ უკვე 2019 წელს ქართველები, როგორც ვიცი, სანამ ვიზა ლიბერალიზაციას მიიღებით, მანამდე ყველაზე მოთხოვნადი და პოპულარული იყო თურქეთი, რადგან არ გჭირდებოდა ზედმეტი ხარჯები და ვიზა. ახლა რა მდგომარეობაა, შეიცვალა თუ არა ტენდენცია და ჩაანაცვლა თუ არა უკვე თურქეთი ევროპულმა ქვეყნებმა? მოგესალმებით მარიამ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სიამოვნებით გავცემ პასუხს თქვენს კითხვებს. მინდა შესწორება შევიტანო. ვიზა ლიბერალიზაციამ, რა თქმა უნდა, გაამარტივა ევროპაში მიმოსვლა. ჩვენი ქართველი დამცველებისთვის უფრო ხელმისაწვდომი გახდა ევროპის მიმართულებით ბილეთების შეძენა და შესაბამისად უკვე ტურის აგება, თუმცა ისეთი მიმართულებები, როგორიც არის თურქეთი, ეგვიპტე და საბერძნეთი, მაინც რჩება მოწინავე პოზიციებზე, იქიდან გამომდინარე, რომ ზაფხულის განმავლობაში ამ ტიპის მიმართულებებით ჩვენ ვთავაზობთ მომხმარებელს რეზორტის ტიპის დასვენებას, რაც აბსოლუტურად განსხვავებულია ევროპული მიმართულებებისგან. თუმცა სტატისტიკურად თუ ვიმსჯელებთ, თურქეთი მაინც ნომერ პირველი მიმართულება, არა მხოლოდ ბიუჯეტიდან გამომდინარე, არამედ იმ სერვისიდან გამომდინარე, რომელსაც ეს ქვეყანა და თავისი საკურორტო ზონები თავაზობს ზოგადად, არა მხოლოდ ქართულ მომხმარებელს, მთელს მსოფლიოში არსებულ ტურისტულ ბაზრებს. აქედან გამომდინარე, ვიტყვით, რომ თურქეთი არის მოწინავე პლანზე, მას მოსდევს ეგვიპტე, სხვადასხვა მიმართულებები და მესამე წელია უკვე საბერძნეთიც არ ტოვებს მოწინავე პოზიციებს. რაც შეეხება
შეეხება უკვე ევროპის მიმართულებებს, ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ ქუთაისის აეროპორტი გახდა უკვე მოწინავე ჰაბი ჩვენი ბაზრისთვის, შესაბამისად ყველა ის მიმართულება, რომელსაც ავიაკომპანია ვიზი არის თავაზობს ჩვენს მომხმარებელს ევროპის მიმართულებით, უკვე 20 მიმართულებას გადააჭარბა. იქიდან გამომდინარე თუ რამდენად ადრე დაჯავშნის მომხმარებელი უკვე ბილეთებს, შეგვიძლია ფასების ფორმირება. თქვენს სიუჟეტში კარგად იყო ნახსენები ის ფაქტი, რომ ვთქვათ, აუცილებელია ჯერ ავიაბილეთების ფასები შევამოწმოთ, დავჯავშნოთ ჩვენი ბილეთები და შემდეგ უკვე დაბალბიუჯეტიან ბილეთებს მოვარგოთ ჩვენი დასვენება და შვებულება. დიახ, იმიტომ რომ მაინც ყოველთვის ავიაბილეთი განაპირობებს ჩვენი დასვენების ბიუჯეტს. 90% ყოველთვის ავიაბილეთი. სალომე, საქართველოს ბაზარზე არის თუ არა ფასი გადამწყვეტი, ანუ რომელ მიმართულებით წავა დამსვენებელი, ანუ ის იქნება ევროპა თუ თურქეთი თუ სხვა რომელიმე ქვეყანა, არის თუ არა ფასი გადამწყვეტი ამ შემთხვევაში? ფასი მიმართულების არჩევანში გადამწყვეტი არის, თუმცა ესე ცალსახად არ შემიძლია ყველასთვის ერთიანად გაგცეთ პასუხი, მაგრამ თუ თქვათ არჩეული აქვთ კონკრეტულად ერთი მიმართულება, ამ შემთხვევაში უკვე ეძებენ ფასში სხვაობას, მაგრამ ჩვენი მომხმარებელი უკვე ძალიან დაიხვეწა, იცის ზუსტად სად მიდის, რა უნდა, რისი მოლოდინი აქვს ამ კონკრეტული მოგზაურობისგან, ამიტომ გაყოფილია ევროპაში მოგზაურობა და საკურორტო დასვენება. აი ამ ორ სეგმენტად არის გაყოფილი ჩვენი ბაზარი, ზაფხულის სეზონი მოდის და აქედან გამომდინარე ზაფხულის სეზონზე ვაკეთებ აქცეთს. შესაბამისად არის კატეგორია, ვინც ამბობს, რომ თურქეთში ბევრს არ გადაიხდის, იმიტომ რომ გონია, რომ რახან თურქეთი უვიზოა, ახლო მეზობელი ქვეყანა, არ ღირს ბევრის გადახდა, თუმცა იქ უკვე სხვა სერვისი იღებენ და სხვა ტიპის დასვენება. რაც შეეხება ევროპაში მოგზაურობას, იქ უკვე შეგვიძლია ბევრი რაღაცა ერთმანეთს შეაბუზავოთ, ეს იქნება კულტურული მოგზაურობა, უბრალოდ ვთქვათ, მუზეუმების მონახულება, გასეინება, შოპინგ ტურები და ასე შემდეგ, მაგრამ რაც შეეხება უკვე სარეზორტო ტიპის მიმართულებებს, იქ უკვე ჩვენ ვიღებთ all inclusive მომსახურებას, რაც ევროპისთვის უცხოა. რაც შეეხება რეგულაციებს, რამდენად შეეხო ტურისტულ სექტორს რეგულაციები, ანუ როგორც ადრე ყიდულობდნენ ტურპაკეტებს განვადებით, დღეს რა მდგომარეობაა, შემცირდა თუ არა მათი რაოდენობა? ცალსახად შემცირებულია, იმიტომ რომ განვადება მოგეხსენებათ ეს რეგულაციებმა იმოქმედა საბანკო განვადებებზე, რაც გამონაკლისი არ არის არც ტურისტული ბაზარი, იქიდან გამომდინარე, რომ ტურისტული ბაზრისთვის რამე გარკვეული ახალი და განსაკუთრებული პირობები არავის შეუმუშავებია, შესაბამისად, როდესაც საქმე მიდის განვადებაზე, ზუსტად იგივენაირი პროცედურა, რაც ვთქვათ, ტელეფონის განვადებას ვაკეთებ თან ნებისმიერი ტექნიკის განვადებას. სუსტად იგივე პრინციპით ხდება განვადება, შესაბამისად, საგრძნობლად იკლავ, მოდის ძალიან ბევრი უარყოფითი პასუხი, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, ჩვენი კლიენტების უმრავლესობას აქვს ძალიან კარგი ხელფასი, შემოსავალი და არის გადახდით უნარიანი, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ აქვს რაღაც სასხესო ვალდებულებები, ვთქვათ, ლიმიტი აქვს ძალიან დაბალი. ხშირ შემთხვევაში 800-1000 ლარზე მეც არ უდასტურებენ განვადებას, რაც ფიზიკურად მიზერული თანხა იმისთვის, რომ ოჯახმა დაისვენოს ან იყიდოს ნებისმიერი სახის საგზური. აქედან გამომდინარე, შარშანდელთან შედარებით წელს თითქმის არ გვაქვს ტურები, რომლებიც განვადებით იყიდება. ამიტომ შევცირებულია მომხმარებელთა რაოდენობა? რა თქმა უნდა, შემცირებულია ის ადამიანები, ვისაც ვთქვათ, არ აქვს თანხა გადანახული და ერთიანად არ შეუძლია დაფაროს ტურის ღირებულება, უკვე სხვა ხერხს მიმართავს, კიდევ აგრძელებს თანხის დაგროვებას, რომელიც შეიძლება გაიწელოს წლები. რაც შეეხება ფასების დინამიკას, მომატებული არის თუ არა წელს მოგზაურობის ღირებულება? დიახ, 20-დან 25%-მდე მომატებულია. ყველა ქვეყანა, ანუ გულწრფელ თურქეთსაც და ევროპასაც. თუმცა ეს აისახება თუ არა ფასების ზრდა უკვე ჯავშნებზე და როგორი არის მიმდინარე წლის სტატისტიკა, დაჯავშნილი აქვს თუ არა ქართველებს საკუთარი შვებულება უკვე საზღვრებს გარეთ? მეოთხე წელია უკვე ჩვენ შემოვიღეთ ადრეული ჯავშნების კულტურა, რომელიც საკმაოდ კარგად ადაპტირდა საქართველოში და მიუხედავად იმისა, რომ ფასები მომატებულია, ვერ ვიტყვი, რომ არის ვარდნა გაყიდვებში ან შემცირება ფასების მატება. ფასების მატება პირველ რიგში განაპირობა მსოფლიოში არსებულმა ეკონომიკურმა ცვლილებებმა. გასული წლებით ძალიან დიდი ჩავარდნა იყო ტურიზმში, ჩვენს მეზობელ ქვეყნებშიც შესაბამისად უკვე წელს ცდილობენ აი იმ ჩავარდილი წლების ხარჯზე უკვე მოიკრიბონ ძალები. საკმაოდ აქტიური და აქტუალური იყო თემა, რომელიც საზღვარზე დღიურად სახარჯი თანხის მატებას უკავშირდებოდა. რამდენად ხდება ეს დაბრკოლება ქართული მოგზაურობისთვის, როდესაც 50 ევროიანი ზღვარი 90 ან 100 ევრომდე გაიზარდა ზოგიერთ ქვეყანაში. კონკრეტულმა
ქვეყანამ იქიდან გამომდინარე რომ ძალიან დიდი ნაკადი გაედინება ქვეყნიდან და შემდეგ უკვე არ ფიქსირდება მათი უკან შემოbrunება, შესაბამისად მიიღო ესეთი ზომები რომ გაამკაცრონ კონტროლი. არა მხოლოდ თანხობრივად, არამედ ქუთაისის აეროპორტში უკვე რამოდენიმე მიმართულებაზე იქაური ქვეყნის მესაზღვრეც კი ჩამოსულია ქუთაისის აეროპორტშივე გაფრენამდე მოწმდება აბსოლუტურად ყველა საბუთი, თანხასაც ეკითხებიან, საჭიროების შემთხვევაში ითვლიან კიდევაც ადგილზე და იქიდან გამომდინარე თუ რაიმე ეჭვქვეშ დადგება ამ ადამიანის მოგზაურობის საკითხი უკვე იქვე აბკოლებენ მათ საზღვარზე. ეს გარკვეულწილად უკეთესია, იმიტომ რომ აქედანვე იცის მგზავრმა რომ პრობლემა ექნება და არ გაფრინდება და იქ მოგეხსენებათ მოbrunების შემთხვევაში 2-3 დღე და უფრო მეტიც კი შემდეგ რეისამდე უწევდათ ჩვენს მოქალაქეებს აეროპორტში ღამის თენება და ძალიან რთულ რაც არ უნდა კარგად მოეპყრო, მაინც ძალიან რთულია 4-5 დღე აეროპორტში იყო და ელოდებოდა შემდეგ რეისს. შესაბამისად ეს კონტროლი იქიდან გამომდინარეა რომ კიდევ ჩვენმა მოქალაქეებმა თქვა დაარღვიეს ეს ავიზო წესები, არ დაექვემდებარებიან კანონს და თქვა არალეგალურად უკვე დარჩნენ იმ ქვეყნის ტერიტორიებზე. რაც შეეხება თანხობრივ ლიმიტებს, რამოდენიმე მიმართულებამ გააძვირა, მოუმატა დღიური ლიმიტი, თუმცა იქიდან გამომდინარე თუ ყველა საბუთი წესრიგშია, ეს თანხაც ხელზე აქვს ტურისტს, მე პირადად შევწრები ვარ ძალიან პირველ ფაქტს, რომ არავის არ უქმნია პრობლემას. აუცილებელია კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ იყოს ორმხრივი ავიაბილეთი, ხშირ შემთხვევაში ამბობენ, რომ არა უშავს მიდიან ერთი გზის ავიაბილეთით, სასტუმრო არ აქვს ნაყიდი, მხოლოდ ჯავშანი აქვს და ეს ყველაფერი არის უკვე რისკ შემცველი. თუ ვიცავთ ყველა იმპულსს, რომელიც თავის დროზე გამოცხადდა და გვაქვს ზუსტად ის თანხა, რაც ინდივიდუალურად უკვე მოთხოვნილი აქვს შენგენის ამა თუ იმ ქვეყანას, მაშინ დაბრკოლებას არ შეხვდება ჩვენი დამსვენებელი. რამდენად პოპულარული არის აზიური მიმართულებები ქართულ დამსვენებლებში და ზოგადად იმ შეკვეთებიდან რომელთაც თქვენ იცნობთ და ბაზარს ფაქტობრივად სრულად უყურებთ, ბიზნეს ტრიპები ან მოგზაურობა რამდენად არის დღეს აქტიური და აქტუალური ქართველებისათვის ევროპული მიმართულებების და აზიური მიმართულებების? ბიზნეს მიმართულებები უკვე ეს განპირობებულია კორპორატიული გაყიდვების ჭრილში შეგვიძლია განვიხილოთ. თუმცა აზიური მიმართულება მასიურად თუ ვიმსჯელებთ სტატისტიკურად არ არის ისეთი აქტიური. მე მყავს თქვა ირგვლივ ისეთი ადამიანები, რომლებიც აქტიურად მოგზაურობენ, მაგრამ ეს არის ძალიან პატარა ნიშა მთელი ბაზრის. კიდევ ერთხელ ვამბობ, ბიუჯეტიდან გამომდინარე და ყველა იმ სიმარტივისგან გამომდინარე, რომელსაც მოიცავს სხვადასხვა მიმართულება, მაინც მოწინააღმდეგე პლანზე ის მიმართულებებია, რომელზეც უკვე ჩვენ ვისაუბრეთ. აზია პირველ რიგში ის არის, რომ ბილეთები საკმაოდ ძვირია. შესაბამისად უკვე ცნება დაბალ ბიუჯეტიან ჩვენ ვცნებით, რაც არ უნდა ადრე შეიძინოთ ბილეთი, მაინც იმ ფასად თავისუფლად შეგიძლიათ ევროპის რამოდენიმე ქვეყანა მოინახულოთ. ამიტომ ეს უკვე არის ბიუჯეტის საკითხი, გემოვნების საკითხი, ხშირ შემთხვევაში აზიის მიმართულებით ფრენას ერიდებიან, მოგზაურობას ერიდებიან, გარკვეული შიშები აქვთ, თქვათ, მოგეხსენებათ აბსოლუტურად სხვა სეგმენტია, ამიტომ არის კატეგორია, რომელსაც აქვს ამის საშუალება ფინანსურად, თუმცა თავს იკავებს იქიდან გამომდინარე, რომ არის რაღაც გარკვეულწილად სტერეოტიპები აზიის მიმართულებით. სალამო, თქვენ წლები ამ სფეროში ხართ და ამიტომ თქვენი რეკომენდაციები მაინტერესებს ბიუჯეტური ტურიზმი, ტურისტ დაგეგმვის თვალსაზრისით, როგორი არის თქვენი რეკომენდაციები ჩვენ მოყვებით? მე ჩემი სუბიექტური გამოცდილებიდან შემიძლია გაგიზიაროთ, მე პირადად როდესაც მოგზაურობ, ყოველთვის თითქმის ერთი წლით ადრე ჩავშნი ხოლმე და მეტყვით რომ ძალიან ისეთი გრაფიკი გვაქვს ყველას მუშაობთ, ჩართული ვართ ამ საქმიანობაში, თუმცა ძნელია შვებულების ესე ადრევად განსაზღვრა. ხომ იმდენად იაფად შეიძლება ასე დროს ბილეთის დაჯავშნა, თუ თქვა რაღაც მოხდება და ვერ მოახერხებთ წასვლას, არ დაგწყდებათ გული, მაგრამ როდესაც უკვე შეძლებთ აი ამ დაგეგმილი ტურით წასვლას, ყველა მეუბნება საოცარ ადგილებში დადიხარ და ყველას მოსწონს ფოტოები, რომელსაც სოციალურ ქსელში. თუმცა ეს იმდენად ცოტა მიჭდება და იმდენად დაბალ ბიუჯეტურად მოგზაურობ, მე თვითონ პირადად როდესაც არ არის, რა თქმა უნდა, მივლინება სამსახურეობრივი, არავის არ სჯერა, იმიტომ რომ ყველასთვის ხელმისაწვდომია დღეს ონლაინ გაყიდვებია, ყველგან თითქმის ყველა ავიაკომპანიას აქვს ეს ხელმისაწვდომი მომხმარებლისთვის, უბრალოდ სჭირდება სწორად დაგეგმა თავის დროზე, აი არის რაღაც დღესასწაულები, რომელსაც შეგიძლიათ დაელოდოთ და ისარგებლოთ გარკვეულწილად ფასდაკლებებით. მე არ ვსაუბრობ მხოლოდ ქუთაისის აეროპორტზე, იგივე შემიძლია ვთქვა, თბილისის აეროპორტიდან ნებისმიერი ავიაკომპანია აწესებს ფასდაკლებებს შეგვიძლია ამით ვისარგებლოთ და რაც უფრო
ადრე დავჯავშნით, ის მიდგომა რომ თქვა last minute sales რასაც ვეძახით, ეს არის იმ შემთხვევაში, როდესაც თქვა ადგილები რჩება. აი ჩვენ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ჩარტერულ რეისებს ვასრულებთ და ბორტები თქვა არ ივსება, ამ შემთხვევაში ეს არის ძალიან იშვიათი გამონაკლისი, როდესაც რჩება 2-3 ადგილი და ძალიან დაბალია იმის შანსი, რომ ის 2-3 იღბლიანი ადამიანი მაინც და მაინც ვიყოთ ჩვენს. დიახ, მე პირადად კიდევ ერთხელ ვამბობ, ამდენი წელი ამ საქმიანობით ვარ დაკავებული, არასოდეს არ ველოდები, როდის მოვა გაფრენის დღე, რომ თქვათ ჩაუჯდე ბოლო წუთის გაყიდვებს, ყოველთვის წინასწარ ვიჭერ თადარიგს და ჯერ უკვე 11 წელია ყოველთვის მოგებული ვრჩები აი ამ ხერხით. არ ვიცი, არის ადამიანები, რომლებიც თქვათ არ აქვს პრობლემა ესე უცებ დაგეგმის, თქვა თუნდაც ჩემთვის პრობლემაა ერთი დღით ადრე დავწერო შვებულება და შეიძლება გამოჩნდეს ისეთი საშუალება ძალიან იაფად, შეძლოთ მოგზაურობა, თუმცა იქ არის მთელი რიგი დაბრკოლებები, როდესაც ესე ერთი კვირით უცებ ერთ დღეში შეიძლება ვერ დატოვოთ ქვეყანა. ამიტომ მაინც ჩემი რჩევა იქნება თუ წინასწარ, როგორც თქვენივე სიუჟეტში თქვით, წინასწარ მოძებნით ყველაზე იაფიან პერიოდებს, შეიძენთ ბილეთებს და შემდეგ უკვე ეტაპობრივად ეს უკვე აღარ არის მტკივნეული, როდესაც ერთ თვეში თქვათ ერთი ღამეს იყიდი სასტუმროს, მეორე თვეში შიდა გადაადგილებას იყიდი, შემდეგ რაღაც მუზეუმის ბილეთებს დაამატებ და ასე შემდეგ. ამიტომ საბოლოო ჯამში ტური გამოდის დაბალ ბიუჯეტიანი და თქვენი ბიუჯეტიც ვერ გრძნობს თქვათ დიდ დაწოლას, როდესაც ეტაპობრივად ხდება ამ ყველაფრის გადახდა. და ბოლოს შემოყვან ტურიზმზეც მინდა ორი სიტყვით რა ვთქვათ, რა მოსწონთ ჩვენთან ჩამოსულ ტურისტებს, რა არ მოსწონთ და ძირითადად რომელი ქვეყნებიდან არიან თქვენ უშუალოდ შეხება გაქვთ ტურისტებთან და ამ მიმართულებითაც რომ გავამახვილოთ ყურადღება. ბოლო წლის 2018 წლის მონაცემები თუ ზუსტად მახსოვს არ ვცდები, შეიძლება თანმიმდევრობა შემეშალოს, თუმცა არ იცვლება ესე იგი თურქეთი, რუსეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი არის ეს მოწინავე ქვეყნები, რომლებიც ჭარბობს შემომსვლელთა რაოდენობით. თუმცა სტაბილური სიტუაცია არის ევროპის ბაზართან მიმართებაშიც, სტაბილურად იზრდება, მაგრამ როგორც აღნიშნე, ნომერ პირველი ადგილი იყო აზერბაიჯანი, რუსეთის მოქალაქეები, საკმაოდ ბოლო 3-4 წელია რუსეთიდან იმატა ძალიან ტურისტთა რაოდენობამ, რაც შეეხება რა მოსწონთ და რა არ მოსწონთ. ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი ისეთი რამ არის, რაზეც უდაოდ ძალიან ბედნიერები არიან, მოსწონთ. მოდით უარყოფითზე ვისაუბროთ, იქიდან გამომდინარე, რომ ამაზე არის სამუშაო, ეს ყველა მიცის, ერთხმად შეთანხმებულია. თუ შევადარებთ სხვა ქვეყნებს, ყოველთვის უჩივია, თქვათ, მომსახურების დონეს სერვის და არ არის სათანადოდ განვითარებული ინფრასტრუქტურები. შესაბამისად, ყველაფერი ეს უკვე რა თქმა უნდა არის თორე ფასის შესაბამისი ხმამსახურება და პროდუქტი. იცით რა გააჩნია, კიდევ ერთხელ ამბობ, ფას აძვირებს ავიაბილეთი. მე პირადად, როდესაც ვაკეთებ ხოლმე ანალიზს ჩვენი მეზობელ ქვეყნებთან ფასების, ამ შემთხვევაში ყოველთვის ფას აძვირებს ავიაბილეთი. ნუ სასტუმროებიც ვერ ვიტყვი რომ ჩვენთან დაბალ ბიუჯეტიანია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ თქვათ ის კატეგორია, რომელიც მანქანით ჩამოდის, ახლა საუბრობთ მეზობელ ქვეყნებზე, ხშირ შემთხვევაში მანქანით კვეთდნენ საზღვარს, ამ შემთხვევაში პირიქით ჩემი აზრით უფრო მეტსაც იღებენ, ვიდრე ხარჯავენ, მაგრამ გააჩნია კიდევ ერთხელ ვამბობ, რამდენი აქვს თანხა გადახდილი. თუმცა ჩვენ პირადად, როდესაც ვადარებთ, ხშირ შემთხვევაში აჭარაში დასვენება უდრის, თქვათ, თურქეთში all inclusive 5-ვარსკვლავიან სასტუმროში დასვენებასაც. ამიტომ ესე ცალსახად გადამწყვეტ პასუხს ვერ გეტყვით, თუმცა ზაფხულის პერიოდში ხშირად გამიგია მომხმარებლისგან, რომ ამაზე მეტი დამიჯდა ბათუმში დასვენება და იგივე ფასად თურქეთში და ეგვიპტეში თავისუფლად შეუძლიათ მიიღონ სრული მომსახურება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო და საუბრისთვის სალომე ბერაია, ბეგას Feedc-ის კომერციული დირექტორი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში და საუბრობდით ბიუჯეტური ტურიზმზე. თუ კი ჯერ არ დაგიგეგმავთ მშობლობა, შეგიძლიათ იხელმძღვანელოთ ჩვენი რეკომენდაციებით ეთერჩევებით. მადლობა მარიამ და მადლობა შენ სტუმარს, ძალიან საინტერესო საუბრისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ყოველთვის აქტუალური თემისათვის მით უმეტეს ზაფხულის საშუალებო სეზონი სულ უკვე რამდენიმე კვირაში დაიწყება. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება საქმიანი დილის ეთერში და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით ევროკავშირი მზად არის გამოგვიყოს დაფინანსება, რომელიც ადგილობრივი ლაბორატორიების განვითარებას მოხმარდება. საერთაშორისო კომპანია პომა მაღალმთიან აჭარაში ახალი საბაგიროების მშენებლობის ინტერესი გამოთქვა. უახლოეს პერიოდში კომპანიის მიერ ტექნიკური ჯგუფის აჭარაში ვიზიტი დაიგეგმა, რომლებიც ამ პროექტებს ადგილზე შეისწავლიან. რაბათის ციხის ტერიტორიაზე კი ახალციხის ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი განახლდა.
ანაკლიის განვითარების კონსორციუმის თანადამფუძნებლის ბადრი ჯაფარიძის ინფორმაციით, ფინანსთა სამინისტროში გამართული გუშინდელი შეხვედრა მას აძლევს იმედს, რომ მომდევნო 2 დღის განმავლობაში ბანკებსა და სახელმწიფოს შორის მოლაპარაკებები წარმატებით დასრულდება. ჯაფარიძე ამბობს, რომ ის ყველა მხარისგან ხედავს თანამშრომლობისათვის მზადყოფნას. მისივე განცხადებით, შეხვედრაზე საუბარი ტვირთების მოძრაობის რისკების დაზღვევა შეეხებოდა. ყველა თემა ბოლომდე მივიყვანოთ ყველა საკითხი. მაგრამ საზოგადოდ არის სრული მზადყოფნა თანამშრომლობისათვის ყველა მონაწილე მხარის მხრიდან ეს არის ძალიან დამოიმედებელი და მე ვფიქრობ, რომ იმ ტემპით და იმ რესურსებით, რომლებიც მოზიდულია ახლა ყველა ფინანსური ინსტიტუტის მხრიდან, ჩვენ ამ 2 დღის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი გავაკეთებთ. ეს არ იყო ამ დილის შეხვედრის ამოცანა, შეთანხმებისთვის მიგვეღწია ამ დილის შეხვედრის ამოცანა იყო სამუშაო შეხვედრისთვის, რომელიც გაგრძელება 2 დღის განმავლობაში, ამისთვის საფუძვლის მომზადება და ეს გაკეთება. ფინანსთა სამინისტროში გამართული შეხვედრის შემდეგ ვიცე-პრემიერმა თავის მხრივ არაერთხელ გაიმეორა, რომ სახელმწიფო საკუთარ თავზე ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის კომერციული რისკების დაზღვევას არ აპირებს. მაია ცქიტიშვილი ამბობს, რომ ინვესტორმა და ბანკებმა უნდა იპოვონ შესაბამისი მექანიზმები, რათა რისკების დაზღვევა სახელმწიფოს ჩართვის გარეშე მოხდეს. ცქიტიშვილის თქმითვე, მოლაპარაკება გაგრძელდება იქამდე, ვიდრე ეს მექანიზმები არ იქნება მოპოვებული. მინისტრი აღნიშნავს, რომ 15 ივნისის ვადა, რაც პორტს საერთაშორისო ინვესტორებთან მოლაპარაკებისთვის აქვს აღებული, შესაძლოა დამატებით გაგრძელდეს კიდეც. იქნება მოლაპარაკებების მესამე-მეოთხე და სხვა რაუნდები, ამბობს მინისტრი და აღნიშნავს, რომ ამის პრობლემა სახელმწიფოს არ აქვს. თუ ამ პროექტის მნიშვნელოვანი რისკების გადმოტანა სახელმწიფოზე მოხდა, მაშინ სად არის კომერციული კომპონენტი, ეს უკვე ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა თქვა BMG-ს კითხვის საპასუხოდ, რომელიც ანაკლიის პორტის მომგებიანობის საკითხს ეხებოდა. მაჭავარიანი აღნიშნავს, რომ მსგავსი შეკითხვები და პოზიცია კრედიტორების ნაწილსაც უჩნდებათ და მისივე განცხადებით, კრედიტორები სწორედ იმიტომ ითხოვენ კომერციული რისკების დაზღვევას, რომ ისინი არსებულ ბიზნეს მოდელში თავს სრულად კომფორტულად არ გრძნობენ. რისკებთან დაკავშირებით განცხადება ინფრასტრუქტურის მინისტრმაც გააკეთა. ჩვენ წავედით წინ და ბევრ სხვადასხვა ტიპის რისკს უძღვევთ და პოტენციურს როგორც უბათილებთ, მოდი ესე ვთქვათ, თუმცა საკუთრივ ბიზნეს რისკი ტვირთების რაოდენობა იქნება თუ არა ამდენი. რომ აი ამ კორიდორზე იქნება თუ არა ეს ტვირთება. ჩვენ მან თავს ვიკავებთ და მიგვაჩნია რომ ზუსტად იმიტომ არის კერძო ინიციატივა ეს და იმიტომ არის კერძო და ესე ვთქვათ საჯარო პარტნიორობის ერთ-ერთი მაგალითი, რომ ეს რისკები უნდა თანაბრად გადანაწილდეს. ჩვენ ვერავიღებთ იმაზე მეტ რისკს, რაც სახელმწიფომ უნდა იყოს. შეგახსენებთ, რომ ჩვენი ვალდებულება იმის შესახებ, რომ იმის თაობაზე რომ გავიყვანოთ რკინიგზა, ჩვენი ვალდებულება იმის თაობაზე, რომ გავიყვანოთ გზა საავტომობილო, ჩვენი ვალდებულება რომ დავეხმაროთ მიწების გამოსყიდვაში, ჩვენი ვალდებულება რომ 100 მილიონი დაფინანსება გამოვიყოთ. ეს ყველაფერი ძალაშია და ურყევია. ამას ზემოთ კიდე წავედით ბევრ შემთხვევით ნაბიჯზე. სხვა მთლიანად თუ ამ პროექტის რისკის მნიშვნელოვანი წილის გადმოტანა მოხდა სახელმწიფოზე, მაშინ სადღა კომერციული კომპონენტი, სად არის კერძო ინიციატივა. ანაკლიის პროექტი NDA-ის გამოკითხვებშიც მოხდა. დოკუმენტის მიხედვით საქართველოს მოსახლეობის 76% სმენია ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის პროექტის შესახებ და მათგან ვისაც ამ პროექტის შესახებ სმენია 85% ფიქრობს, რომ ახალი პორტი საქართველოსთვის სარგებლის მომტანი იქნება. რაც შეეხება ხაზარაძე ჯაფარიძის საქმეს, ამასთან დაკავშირებით მოსახლეობის 68%, ვინც ამ გამოკითხვაში მონაწილეობდა, ხოლო მათგან ვისაც ამ საქმის შესახებ სმენია 62% ფიქრობს, რომ ის პოლიტიკურად მოტივირებული იყო. სასოფლო სამეურნეო მექანიზაციის თანადაფინანსების პროგრამის მონაწილე ყველა ბენეფიციარს, რომელმაც განაცხადი შეიტანა, პირველ ეტაპზე ვერ დაუკმაყოფილდათ. ეს განაცხადი პროგრამის მეორე ეტაპზე პრიორიტეტი მიენიჭებათ. სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ინფორმაციით, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით საქართველოს მთელ ტერიტორიაზე სასოფლო სამეურნეო ტექნიკის შესყიდვის თანადაფინანსების სახელმწიფო პროგრამა გაგრძელდება და ამ პროგრამის მიზანი სასოფლო სამეურნეო ტექნიკის შესაძენად საჭირო ფინანსებზე სახელმწიფოს მიერ
თანადაფინანსების გზით ხელმისაწვდომობის გაზრდა. პროგრამის ფარგლებში ერთ ბენეფიციარზე სააგენტოს თანადაფინანსების მოცულობა შესაძლებელი სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის ღირებულების 50%-ს არ უნდა აღემატებოდეს, მაგრამ ის უნდა იყოს არაუმეტეს 150,000 ლარისა. პროგრამაში მონაწილეობის მისაღებად კი განაცხადების მიღება 28 მარტს არის დაწყებული და 5 აპრილს დასრულდა. პროგრამის პირველი ეტაპის მონაცემებით 104 ბენეფიციარმა მიიღო სახელმწიფოსგან თანადაფინანსება, გრანტის ჯამურმა მოცულობამ 6 მილიონ ლარს გადააჭარბა. დილიჟანში სომხურ ქართული ბიზნეს ფორუმი დაიგეგმა. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია სომხეთის საგარეო სამინისტროს პრეს-სპიკერმა გაავრცელა და აღნიშნავენ, რომ ეკონომიკურ თანამშრომლობაზე მომუშავე სამთავრობოთა შორისი კომისიის სხდომა 27-28 ივნისს ერევანშია დაგეგმილი, რის შემდეგაც უკვე დილიჟანში ერთობლივი ბიზნეს ფორუმი შედგება. რამდენიმე დღის წინ აჭარის და ბათუმის ტურიზმზე მოგიყევით. დღეს უკვე ახალი შესაბამისი ადგილები და საინტერესო შემოთავაზებები უნდა გაგაცნოთ. შევარჩიეთ ქალაქი ქუთაისი, მიმდინარე საომავლო პროექტებზე თქვენთვის სასაუბროთ. ანუკა ჯოხაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ის გასულ კვირას ქუთაისს სტუმრობდა და შესაბამისად არაერთი საინტერესო ინფორმაცია მოგვიმზადა. ანა დილა მშვიდობისა. ქუთაისში ვიზიტისას საშუალება გქონდა ქალაქის მერის მოადგილეს გავსაუბრებოდით. რომელმაც ქალაქში როგორც მიმდინარე, ისე სამოვალო პროექტების შესახებ ისაუბრა. გზების რეაბილიტაცია, რიონისპირა სახლების ახალი სიცოცხლე და ქალაქის ბრენდინგი. ეს ძირითადი პროექტებია, რომელიც ქალაქში მიმდინარეობს, ან მათი განხორციელება მომავალში იგეგმება. ასევე ხშირად გვინახავს საქართველოს დიდი ქალაქების საიმიჯო ვიდეო რგოლები, რომლებიც ამა თუ იმ ქალაქის უპირატესობებს გვაცნობს. თუმცა ქუთაისს წლების განმავლობაში მსგავსი ვიდეო რგოლი არ ჰქონდა. ამ მიმართულებით ხშირად გვესმოდა, რომ საიმიჯო რგოლის გადასაღებად გამოცხადებული ტენდერი ვერც ტარდებოდა. როგორც ქუთაისის მერის მოადგილემ განაცხადა, ქუთაისის საიმიჯო ვიდეო რგოლი უკვე გადაღებულია, მის გადაღებაში კი 30,000 ლარი დაიხარჯა. ანუ საინტერესოა ქალაქში თუ შეგხვდნენ ტურისტები და თუ მოახერხე მათთან გასაუბრება, თავად მათი დღევანდელი შთაბეჭდილებები როგორია? ანა, რა თქმა უნდა, ბათუმის მსგავსი რაოდენობა ტურისტების ქუთაისში არ შეგვხვედრია, თუმცა ქუთაისში რამდენიმე ტურისტთან გასაუბრება მაინც მოვახერხეთ, რომლებიც როგორც აღმოჩნდა, ქალაქს რამდენიმე დღიანი ვიზიტით ესტუმრნენ. საინტერესოა ის დეტალი, რომ ისინი ქუთაისში ყველაზე მეტად გზების პრობლემაზე საუბრობენ, რაც მათ ქალაქში გადაადგილებაში ხელს უშლის. როგორც ქუთაისის მერიაში ამბობენ, ამ მიმართულებით გზების სარეაბილიტაციო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. შესაბამისად, რამდენიმე ქუჩაზე გადაადგილება შეფერხებით ხდება. მოკლედ, კიდევ უფრო მეტი დეტალი მასთან დაკავშირებით თუ რა იგეგმება ქალაქში ტურიზმის განვითარების კუთხით, უკვე ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახოთ. რამდენჯერაც არ უნდა ჩახვიდეთ ქუთაისში, აუცილებლად იგრძნობთ იმ კოლორიტულ ხასიათს, რომელიც წლებია ამ ქალაქის თანმდევია. პიკასოს ბიჭი და თეთრი ხიდი კი ქუთაისის ერთგვარ სავიზიტო ბარათს წარმოადგენს. შესაბამისად, ყველაზე მეტ ტურისტსაც სწორედ აქ შევხვდით, რომლებიც ქალაქს სულ რამდენიმე დღით ესტუმრნენ. ტურიზმის საინფორმაციო ცენტრის მონაცემებით ტურისტებს შორის გერმანიის, პოლონეთისა და რუსეთის მოქალაქეები ჭარბობენ. ქუთაისში გუშინ თბილისიდან ჩამოვედით, ჯერჯერობით ყველაფერი მოგწონს. უკვე ვიყავით ქალაქში არსებულ ბაზარში, სადაც ყველაზე მეტად ნატურალური პროდუქცია მოგოწონა. ძალიან მოგოწონა ქალაქის ძველი არქიტექტურა და ხიდები, რომლებიც ქალაქში მრავლად არის. ქუთაისის შემდეგ ვგეგმავთ ოკაცეს კანიონს ვესტუმროთ. აქ ჩემი მეგობრები ცხოვრობენ, შესაბამისად, ჩვენი ვიზიტის მიზეზით სწორედ ეს არის. ჩემი აზრით, ეს ქალაქი განსაკუთრებულია თავისი უძველესი არქიტექტურით, რაც პირველ რიგში ტურისტებს იზიდავს. ერთადერთი რამ, რასაც გამოვასწორებდით, არის საგზაო ინფრასტრუქტურა. ჩვენი მანქანით ჩამოვედით და ძალიან გაგვიჭირდა ქუთაისში გადაადგილება. როგორც აღმოჩნდა, ქუთაისში ჩამოსულ ვიზიტორებს ადგილობრივ სამზარეულოზე მეტად ქალაქის ისტორიულ არქიტექტურაზე საუბარი უფრო ხიბლავს. უძველესი ისტორია აქვს ქალაქში არსებულ წითელ ხიდს და იმ რიონისპირა სახლებს, რომელიც საუკეთესოდ სწორედ ამ ლოკაციიდან ჩანს. უძველესი ხის-სახლების რეაბილიტაცია, როგორც ქუთაისის მერიაში ამბობენ, საინვესტიციო ღირებულების გათვალისწინებით ქალაქისთვის ყველაზე მსხვილი პროექტია, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს. პროექტის ღირებულება კი 25 მილიონი ამერიკული დოლარია. რიონისპირა სახლების რეაბილიტაციის პროცესი უკვე დაწყებულია, გამომდინარე იქიდან, რომ ტენდერი გამოცხადებულია საპროექტო საზედამხედველო ღონისძიებების შეძენასთან დაკავშირებით. მხოლოდ პროექტის ღირებულება მილიონ ლარამდე არის, რაც შეეხება თავად საინვესტიციო ღირებულებას 25 მილიონი ამერიკის შეერთებული შტატების ვალუტაში არის განსაზღვრული. დაახლოებით, რა თქმა უნდა, ეს თანხა არის დაახლოებითი, ძირითადად ღირებულება უნდა დადოს საპროექტო სამუშაოებმა.
და როგორც ჩვენთვის ცნობილია, მუნიციპალური განვითარების ფონდს უკვე აღნიშნული თანხა მობილიზებული აქვს დონორების მიერ. ტურისტებმა ერთ-ერთ პრობლემად ქალაქის საგზაო ინფრასტრუქტურა დაასახელეს. ქუთაისის მერიის ინფორმაციით ამ ეტაპზე ქალაქში გზების სარეაბილიტაციო სამუშაოები უკვე მიმდინარეობს. სამუშაოების განხორციელებაში მუნიციპალიტეტთან ერთად საავტომობილო გზების დეპარტამენტიც ჩართულია. გზებთან ერთად ქალაქის საფეხმავლო ნაწილიც კეთდება, რაც ქუთაისისთვის მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს. ფაქტიურად ყველა ძირითადი მაგისტრალი, რაც ქალაქს კვეთავს, დღეს გადის რეაბილიტაციის პროცესს, მაგრამ რეაბილიტაცია არ ხდება მხოლოდ ზედაპირულად, ის თვალისწინებს საფეხმავლო ნაწილის მოწყობასაც. შეფერხებები ამ მიმართულებით განაპირობა ასევე წყალმომარაგების რეაბილიტაციის ძალიან მასშტაბურმა პროექტმაც, რომელიც მიმდინარეობდა წლების განმავლობაში ქუთაისში და შეგვიძლია ვთქვათ, რომ წელს ეს პროექტი სრულად დამთავრდება, რაც ქალაქს მისცემს 24 საათიან წყალმომარაგებას, რაც ასევე ძალიან დიდი ხნის პრობლემის გადაჭრას ნიშნავს ქუთაისისთვის. წლების განმავლობაში ქუთაისს საიმიჯო ვიდეორგოლი არ ჰქონდა. ცხადდებოდა ტენდერები, მაგრამ უშედეგოდ. თუმცა საბოლოოდ მაინც შეიქმნა ვიდეორგოლი, რომელიც დაინტერესებულ პირებს ქალაქის მთავარ ღირსშესანიშნაობებს აცნობს. ქალაქის მერიას საიმიჯო ვიდეორგოლის დამზადება 30,000 ლარი დაუჯდა. მერიაში იმასაც ამბობენ, რომ აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს ქალაქის ბრენდინგზე მუშაობა, რომელიც ტურისტებისთვის მნიშვნელოვან მიმართულებებს გააერთიანებს. შეიქმნება ქალაქის ლოგოტიპი და სლოგანი. ტურიზმი დასაბინავებელი ადგილების გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია. ამ მიმართულებით ქალაქში 13 მაღალბიუჯეტიანი, 45 საშუალო ბიუჯეტიანი და 76 დაბალბიუჯეტიანი სასტუმროა. ასე რომ უპარლამენტო დარჩენილ ქალაქს, სადაც უძველესი არქიტექტურა და ისტორიული შენობები მრავლად არის, ნამდვილად აქვს პოტენციალი ტურისტებისთვის მაინც მიმზიდველ და საინტერესო ლოკაციად იქცეს. თეთრხიძე კი მათ ცნობილი პიკასოს ბიჭი უცვლელად უმასპინძლებს. ლარი გაუფასურდა ეროვნული ბანკის ოფიციალური გაცვლითი კურსი გუშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლართან მიმართებით 2 ლარი და 76 თეთრი გახდა. ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში კი 1 დოლარის ღირებულება გუშინ თითქმის 2 ლარი და 77 თეთრი იყო, რაც გასული 6 თვის მაქსიმალური მაჩვენებელია. ლარი გაუფასურებულია ევროს მიმართაც და ევროს ფასი არის 3 ლარი და 8 თეთრი, მაშინ როდესაც ერთი დღით ადრე კურსი 3 ლარზე და 6 თეთრზე აჩვენებდა. ფასს ეროვნული ვალუტა თურქული ლირას და ფუნტის მიმართაც არ გამოირჩევა სიმყარით, რა ხდება სავაჭრო ჯიხურებში და რა განცხადებები კეთდება ლარის გაუფასურების ახალი ტალღის დაწყებისას. თათია ჩაფიჩაძე ჩაგვაყენებს ახლა საქმის კურსში. თათია დილა მშვიდობისა, არის თუ არა მონაცემები განახლებული საავტო ჯიხურებზე? დილა მშვიდობისა, დიახ, ანა, ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი ამერიკულ დოლართან მიმართებით 2 ლარი და 76 თეთრია, რამაც თავისი ასახვა, რა თქმა უნდა, უკვე ჰპოვა სავალუტო ჯიხურებში, სადაც ამ დროისთვის კურსის ამერიკული დოლარის შეძენის ღირებულება დაახლოებით 2 ლარი და 76 თეთრიდან იწყება, 2 ლარი და 77 თეთრი ნახევარი დაახლოებით ასეთია მდგომარეობა, რაც ამ წუთებშია თბილისში მდებარე სავალუტო ჯიხურებში, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ თითქმის 2.80-იან ნიშნულს უახლოვდება ლარის კურსი, ინფლაციური ზეწოლის რისკებს ვერ ხედავს ფინანსთა მინისტრი და ვანო მაჭავარიანი გუშინ ლარის გაუფასურებასთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებაში აღნიშნავდა, რომ ეს არის მოკლევადიანი ეფექტი, რომელიც განპირობებულია საგარეო ფაქტორებით, მათ შორის თურქეთის ფაქტორით, რაც შეეხება ხელისუფლების ქმედებებს, ის აცხადებდა, რომ ხელისუფლება 1 წელზე მეტია აქტიურად მუშაობს სხვადასხვა რეგულაციებით იმისათვის, რომ მსგავსი ტიპის მოკლევადიანი რყევები არ იყოს ასახული ლართან მიმართებით. შეგვიძლია მოვისმინოთ მაჭავარიანის ეს განცხადება. უკვე 1 წელზე მეტი არასაკურველია, ამაზე საუბრობ დედოლარიზაციაზე, საუბრობთ, რომ ნაკლებად ვიყოთ დამოკიდებული დოლარზე, ნაკლებად იყოს ჩვენი მოსახლეობა დამოკიდებული დოლარზე და ხშირი მათ შორის პარლამენტში იყო ცხარე დებატები, როდესაც ჩვენ ვამბობდით, რომ ჩვენ კონკრეტული რეგულაციები და შეზღუდვები დავაწესეთ, მაგალითად იპოთეკურ სესხებზე დოლარში, ეს ემსახურება იმას, რომ ზუსტად AMD-ის ფლუქტუაციები, ანუ რყევები, რომელიც ყველგან ხდება აბსოლუტურად, მით უმეტეს პატარა და განვითარებულ ქვეყნებში კიდევ უფრო და ზუსტად ამის მიმართ რომ იმუნიტეტი ქონდეს. აქ მინდა ხაზი გაუსვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ახსენეთ, რომ კურსი მიუახლოვდა 2 და 80,
ჩვენ ვერ ვხედავთ ინფლაციურ ზეწოლას. დარწმუნებული ვართ, რომ ინფლაცია, ანუ ფასების ზრდა იქნება იმ ზღვარში, რაც ეროვნულ ბანკს აქვს, ესე ვთქვათ, დადგენილი და ტარგეტირებული. ლარის მოკლებადიან ყევებთან დაკავშირებით განმარტებას არაკეთებს საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გოგა-გვენეტაძე. ამბობს, რომ უფრო მნიშვნელოვანია მიზნობრივ მაჩვენებლებთან, ინფლაციურ მაჩვენებლებთან მიმართებით ლარის შეფასება, რომელიც ამ ეტაპზე ფარგლებს არ ცდება. შეგვიძლია ასევე მოვისმინოთ გვენეტაძის ეს განცხადება. Აცვლით კურსთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ საუბრობთ მოკლევადიან პერიოდში არსებულ ყევებზე, როგორც წესი, როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდი, ასევე ცენტრალური ბანკები არაკეთებენ განმარტებას, რადგანაც ეს შეუძლებელია, რადგანაც ლარზე ძალიან და გაცვლით კურსზე ზოგადად კომპლექსურად მოქმედებს სხვადასხვა ფაქტორები. აქ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ყურადღება მივაქციეთ თუ რა ხდება ინფლაციასთან დაკავშირებით და მოგეხსენებათ, რომ ინფლაცია საქართველოში არის მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს. ლარის გაუფასურების მიზეზებზე საუბრისას რამდენიმე მნიშვნელოვან ფაქტორს გამოყოფენ ეკონომიკის ექსპერტები, მაგალითად აკაკი ცომაია აქცენტს აკეთებს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირებაზე და ასევე სავაჭრო პარტნიორების ქვეყნებში არსებულ მდგომარეობაზე. ასევე ცომაია აცხადებს, რომ მიუხედავად მთავრობის ქმედებებისა, ლარის მიმართ მოსახლეობის ნდობა და ზოგადად სების მიმართ ნდობა საკმაოდ დაბალია, რაც ძირითადი პრობლემაა ლარის გაუფასურების საკითხებთან დაკავშირებით, ასევე მიზეზებს შორის ცომაია ასახელებს არჩევნებსაც. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები მცირდება და ეს ფაქტორია, იმიტომ რომ დოლარის მიწოდება ნიშნავს, რომ მცირდება და ამის გამო უფასურდება. მეორე არის ის, რომ როგორც წესი არჩევნების წინა პერიოდში იხარჯება დიდი რაოდენობით ფული და ისევ იმ ზოგადი პრობლემიდან გამომდინარე ფულის ეს მასა დიდწილად ხდება ხოლმე ისევ სავალუტო პუნქტებში და აქედან გამომდინარე ადამიანები ცდილობენ დოლარში რეზერვების შევსებას. მესამე ფაქტორი უკავშირდება იმ გარემოებას, რომ ჩვენი შემოსავალი ეს ნიშნავს იმას, რომ არ არის იმდენად მაღალი, რომელიც ეყოფა, თქვათ, იმპორტის დაფინანსებას, რადგან უცხოურ ვალუტაში როგორც ინვესტიციების, ასევე სესხების რაოდენობა მცირდება, სესხების რაოდენობა გამომდინარე რეგულაციებიდან. შესაბამისად, ჩვენ ვეღარ შევისყიდით ჩვენი შემოსავლით ამ imports. როგორი იქნება ლარის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით, რა თქმა უნდა, რთული საპროგნოზოა, თუმცა ექსპერტები აცხადებენ, რომ მოახლოებული ტურისტული სეზონიდან გამომდინარე, სავარაუდოა, რომ ქვეყანაში ბევრი უცხოური ვალუტა შემოვა და ამას დადებითი ეფექტი ექნება ლართან დაკავშირებით, თუმცა გრძელვადიან პერსპექტივებზე საუბრისას იგივე აკაკი ცომაია აცხადებს, რომ აუცილებელია FDI გაიზარდოს, სხვა შემთხვევაში დადებითი პროგნოზების გაკეთება რთული იქნება. ჩვენ გუშინ გადავხედეთ ლარის ოფიციალურ გაცვლით კურს დოლართან მიმართებით 2013 წლის 1 იანვრიდან დღემდე პერიოდს და ვნახეთ, რომ ყველაზე დღევანდელ დღეზე მაღალი გაცვლითი კურსი ფიქსირდება მხოლოდ ერთ შემთხვევაში, ეს იყო 2016 წლის 22 დეკემბერი, როდესაც 1 ამერიკული დოლარის შეძენა 2 ლარად და 78 თეთრად იყო შესაძლებელი. რაც შეეხება 2018 წლიდან დღემდე არსებულ მდგომარეობას, იგივე მაჩვენებელი დაფიქსირდა 2018 წლის 8 ნოემბერს, ეს იყო 2.76, რაც შეეხება უშუალოდ 2018 წლის 22 მაისის მდგომარეობას, ანუ ზუსტად 1 წლის წინანდელ სიტუაციას, შარშან ამ დროს 1 ამერიკული დოლარის შეძენა 2 ლარად და 53 თეთრად იყო შესაძლებელი, რაც ნიშნავს იმას, რომ გაუფასურების მაჩვენებელი 1 წლის განმავლობაში 33 ერთეულია.
მადლობა თათია მიმოხილვისათვის. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური და მნიშვნელოვანი თემა. გუშინ ჩვენ ის ოფიციალური კომენტარები მოგაწოდეთ, რომელიც ამასთან დაკავშირებით შესაბამის სტრუქტურების წარმომადგენლებისგან BMG-მ მოიპოვა. ნახლა უნდა გავაგრძელოთ ლარის კურსთან დაკავშირებით საუბარი. გადასახადის გადამხდელთა კავშირი, მათ შორის გუშინდელი განცხადებით აღნიშნავს, რომ ლარის კურსის რყევა სახელმწიფო შესყიდვებში რისკებს ქმნის. ეს კიდევ ერთი საკითხი არის, რომელზეც ეროვნული ვალუტის დოლართან სისუსტეზე ჩვენ რეაქციას ვიღებთ. გაერთიანებაში სამობენ, რომ ბოლო პერიოდში ლარის კურსის რყევამ რისკები წარმოშვა სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილე კომპანიებისთვისაც, რომლებსაც ხელშეკრულებები გაფორმებული აქვთ ლარში, ხოლო პროდუქციის იმპორტს უცხოურ ვალუტაში ახორციელებენ. დილა მიქაუტაძესთან საქართველოს გადასახადის გადამხდელთა კავშირის აღმასრულებელ დირექტორთან გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, დილა. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბევრი მიზეზი და ფაქტორი იყო გუშინ სხვადასხვა მხრიდან დასახელებული, რაზეც გავლენას ახდენს შეცვლილი კურსი და თავად კურსზე რაც ახდენს გავლენას. თქვენს განცხადებაში გააკეთეთ ამ კონკრეტულ თემაზე აქცენტი და მოდით ამით დავიწყოთ. რატომ გადაწყვიტეთ, რომ ეს ყოფილიყო ის ძირითადი საკითხი, რომელზეც ყურადღება გაამახვილეთ, რომ ეს არის პრობლემური მათ შორის სწორედ ისეთი კომპანიებისთვის, რომელიც სახელმწიფოსთან არიან კონტრაქტით დაკავშირებულები და ამ დროს შესაძლო არის ის თანხა, რომელიც სახელმწიფოსგან ტენდერით თუ აუქციონით თუ რაღაცა პირობით მიიღეს, არ აღმოჩნდეს საკმარისი ვალდებულების შესასრულებლად და ამ ვალდებულების არ შესრულებას კიდევ სხვა ბევრი პრობლემა მოხვდება. რა რეალობაში ვართ შეცვლილი კურსიდან გამომდინარე? დიდი მადლობა ანა მოწვევისთვის. ჩვენ გამოცდილება გვალაპარაკებს. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ჯერ ლარის გაუფასურების ის მაჩვენებელი ნამდვილად არ გვაქვს, რაც პანიკის საფუძველი შეიძლება გახდეს, ამიტომ ჩვენი მიზანი ნამდვილად არ ყოფილა ის, რომ ასე ვთქვათ, სიტუაცია გავგონძაფრებინა, ჩვენ უბრალოდ გავაფრთხილეთ როგორც სახელმწიფო, ამ შემთხვევაში შემსყიდველი ორგანიზაციები, ასევე მიმწოდებელი კომპანიები, თუ რა სიტუაცია შეიძლება აღმოჩნდნენ ისინი, თუმცა იმედია, რომ არ აღმოჩნდებიან. ეს კერძოდ საუბარია 2014 წელზე, როდესაც კურსის რყევა გაცილებით დიდი იყო, ანუ მოკლე დროში ამპლიტუდა იყო მაღალი, ანუ მოკლე დროში უფრო მაღალი რყევები ჰქონდა და ეხლა თქვა ერთი თვის განმავლობაში ლარის დოლართან მიმართებით კურსი სულ 2-3% შეიცვალა, რაც თუ ესე გავზომავთ არ არის მაღალი, თუმცა ბუნებრივია ეს 2.8 ნიშნული საკმაოდ მაღალი, ასევე ფსიქოლოგიური ნიშნული. სახელმწიფო პროექტები არის ხოლმე ერთთვიან თქვათ გეგმაზე დამოკიდებული, ისინი ბევრად გრძელვადიანად გეგმავენ და ბევრად თქვათ. კი ბატონო, ამიტომ ჩვენი წინა წლების გამოცდილება გვაჩვენებს იმას, რომ თუ ასეთი სიტუაცია დადგა, როცა მოკლე პერიოდში თქვათ ერთი თვის განმავლობაში, ორი თვის განმავლობაში გვაქვს ორნიშნა თქვათ პროცენტული მაჩვენებელი გაუფასურების, უკვე ეს ქმნის ხშირად პრობლემას შესყიდვებში, ვინაიდან როგორც იცით, ტენდერი რამდენიმე თვიანი შეიძლება იყოს, ანუ მისი ამ პროექტის დასრულების ვადა. შესაბამისად, ერთი თვის მერე, ორი თვის მერე რა კურსი იქნება ხშირად შემსყიდველმა ასეთ დროს, როცა ხედავს, რომ ესეთი რყევა არ იცის და აქ ვიღებთ ორი ტიპის რისკს, რომ ერთი შეიძლება საერთოდ თავი შეიკავოს შემსყიდველმა და მიმწოდებელმა ტენდერში მონაწილეობისგან თავი, რაც ნიშნავს იმას, რომ ნაკლები კონკურენცია იქნება ტენდერებში, ხოლო მეორეს მხრივ შეიძლება მიიღოს მონაწილეობა იმ ფასით, რაც იმ მომენტში მას აწყობს, მაგრამ გავიდეს დრო და რეალურად ეს მისთვის წამგებიანი პროექტი აღმოჩნდეს. ეხლა რატო არის ეს პრობლემა? ვიღაც შეიძლება ვიღაცა იტყვის, რომ ეს არის ჩვეულებრივი ბიზნეს რისკი, კი ბატონო, არის, მაგრამ კერძო კომპანიებს შორის ეს რეგულირდება შედარებით მარტივად, კერძოდ თქვათ იქ ფასი შეიძლება ფიქსირებული იყოს მაინც მიუხედავად იმისა, რომ ლარიზაციის ტენდენცია სახეზეა, შეიძლება ფასი დააფიქსირო დოლარის ეკვივალენტი ლარში და ამით ეს რისკები დაიზღვა, იმიტომ რომ შემსყიდველს ამ შემთხვევაში ესმის მისი მიმწოდებლის რისკები და ამას ითვალისწინებს ხშირ შემთხვევაში. რაც შეეხება სახელმწიფო მოუქნელი ამ კუთხით და ეს დოლართან ვერ მიაბამს ხელშეკრულების ფასს, ეს ბუნებრივია, ის ფიქსირდება ლარში, ხოლო თუ მსგავსი პრობლემები აღმოჩნდა, მას ჩვენი მოწოდება იყო ის, რომ მან გამოიჩინოს მობიერება ამ კონკრეტულ ეს მინდა კითხოთ, რა მიზანს ემსახურებოდა? ეს შეიძლება იყოს ცალკეული მობიერების გამოვლინებები, შეიძლება იყოს რაღაცა ფორმით უკვე ჩარჩო შეთანხმება სახელმწიფოს მხრიდან დავქირავებულ კომპანიებთან, რომ თუ ასეთი თქვა რისკი დადგება, ჩვენ ამ ფორმით შეგვიძლია ჩარევა და ეს ალბათ უნდა არაერთი კონკრეტული სტრუქტურის, არაერთი კონკრეტული თქვა შეთანხმების პირობაში იყოს, არამედ რაღაცა ერთიან თამაშის წესზე უნდა შეთანხმდეს მთლიანად დამკვეთი ამ შემთხვევაში სახელმწიფო, თუ დაჭირდება ამას იქ საკანონმდებლო დონეზე ან მთავრობის განკარგულების დონეზე რაიმე ფორმით ჩარევა. ჩვენი განცხადება
წოდების მიზანი იყო ის, რომ პირველ რიგში სახელმწიფოს სადმე მოწოდება გაგუკეთებინა და შეგვიხსენებინა ამ პრობლემის შესახებ, მეორე რიგში შეგვიხსენებინა კერძო კომპანიების მიმწოდებლებისთვის, რომ მათ მსგავსი პრობლემის დადგომის შემთხვევაში აქვთ საშუალება მოითხოვონ ხელშეკრულების ღირებული ცვლილება. კერძოდ სად რის საფუძველზე ხდება ეს? თავის დროზე, როდესაც ჩვენ ეს საკითხი დავაყენეთ 2014 წელი თუ არ მეშლება, საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა, მაშინ ბიზნეს ომბუდსმენი შეხვდა შესყიდვების სამსახურის უფროსიც და გამოიცა სპეციალური განკარგულებაც კი, იმიტომ რომ იმდენ დიდი იყო პრობლემა. თუმცა დღეს ესეთი მწვავე პრობლემა არ გვაქვს, მაგრამ სახელმწიფო შესყიდვების კანონიც, რეგულაციების და მათ შორის ტენდერების სტანდარტული ხელშეკრულება ითვალისწინებს 10%-ის ფარგლებში ხელშეკრულების ღირებულების ცვლილებას თუ დადგება ეს სამოქალაქო კოდექსის მიხედვით რეგულირდება, თუ დადგება ისეთი გარემოება, რომლის პირობებში ეს ხელშეკრულება არ გაფორმდებოდა. ეს გარემოება ცალსახად შეიძლება იყოს ლარის კურსის ცვლილება დოლართან მიმართებით, თუ ბუნებრივია საუბარი გვაქვს იმპორტირებული საქონლის მიწოდებაზე. აი, აქაც ბენზინის არ იყოს, ალბათ იქნებოდა სადაო რიგ კომპანიებსა და სახელმწიფოს შორის ის საკითხი, რამდენად ზუსტად იმ დროს დაჭირდა მას რატო იყო თქვა ეს ხო არ არის ყოველდღიური შესყიდვებზე საუბარი და უწყოთ მოწოდებაზე საუბარი. აქ საუბარი იმაზე, როცა კომპანია არაუბრალოდ განაცხადებს ამ შესახებ, დაასაბუთებს, რომ რეალურად კურსი იმდენად შეიცვალა, რომ მას ასე ვთქვათ გამოვიყენოთ ეს ყოველდღიური სიტყვა, მისი მოგება შეიჭამა ამ კურსის ცვლილების გამო. ანუ ის ამ კურსის პირობებში ამ ხელშეკრულებას არ დადებდა. შეიძლება მას იმხელა მარჟა ჰქონდეს ამ კონკრეტულ ხელშეკრულებაში, რომ კურსის ცვლილება მასზე დიდი გავლენა არ მოახდინოს. ამ შემთხვევაში შეიძლება ხედავთ რისკებს, რომ მათ შორის იმ ფონზე, როდესაც კურსის ვოლატილობა იმდენად ტენდენციური გახდა, რომ ჩვენ რაღაცა ცვლას ველოდებით მუდმივად და ეს არ არის რაღაცა ვთქვათ ფასის შემცირებისკენ მიმართული, არამედ უფრო მეტად ზრდისკენ არის, რომ ყველა კომპანია რეალურად ამ რისკების გადაზღვევისათვის სახელმწიფოს თავაზობდეს ისეთ ფასს ატენდერო და ჩვენ ტენდერებში ვიცით, რომ მართალია ყველაზე დაბალი ფასის თქვა კომპანია იმარჯვებენ იმ არსებული პირობების მიხედვით, მაგრამ ყველამ აიღო სასტარტოდ სწორედ ისეთი მარჟა მოგების, სადაც გადაზღვეული იქნებიან შესაძლო მინუსში წასვლისას. ამიტომ აღვნიშნე ანა დასაწყისში, რომ ეს ცვლილება, რაც ჩვენ ბოლო ერთ თვის განმავლობაში გვაქვს, არ გვაძლევს პანიკის საფუძველს, მაგრამ თუ მოხდა ისე, რომ წლის განმავლობაში ეს ტენდენცია გაგრძელდა და ეს ცვლილება კურსის და გაუფასურების ტენდენცია იმდენად გაიზარდა, რომ ეს გადაცდა, თქვა 10%-იან ნიშნულს, შეიძლება შემდეგ დადგეს ეს საკითხი. ამიტომ ჩვენი ამოცანა იყო ამ შემთხვევაში შეხსენება მიმწოდებლებისთვის, რომ ნუ შეეშინდებათ ამ რისკის, მათ აქვთ იმის საშუალება, რომ შემსყიდველებს მსგავსი ძალიან კრიტიკული სიტუაციის დადგომის შემთხვევაში მოთხოვონ ხელშეკრულების ღირებულების ცვლილება, თუმცა ეს ესე მარტივად არ მიიღწევა, ხშირად ამას ასე თქვა თავისუფლად ამას არ აკეთებენ, მაგრამ არა მარტივად, საუბარი მაქვს შემსყიდველ ორგანიზაციებზე, ჩვენი მხრიდან ჩვენ მზადავართ ამ მიმწოდებლებს, კერძო კომპანიებს გავუწიოთ კონსულტაცია და თუ საჭირო იქნა ეს საკითხი ღიადაც გამოვიტანოთ განსახილველად. ანუ თავარი არის ის, რომ ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა არის ასევე ის, რომ არაპროგნოზირებადი კურსის გამო კომპანიებმა არ შეიკავონ თავი ტენდერებში მონაწილეობისგან. ვინაიდან წინააღმდეგ შემთხვევაში ისედაც დაბალი ხშირად მონაწილეობის პირობებში კიდევ უფრო შემცირდება კონკურენცია და ამით დაზრალდება რეალურად ჩვენი ბიუჯეტი და ისევე ჩვენი გადახდილი თანხებია. პროგნოზს რა თქმა უნდა არ გთხოვთ, მაგრამ ზოგადად ლარის კურსთან დაკავშირებულ თემაზეც მინდა გითხოთ, რატომ არ შველის საქართველოს ლარიზაცია? არის თუ არა ის არგუმენტები, რომელიც მათ შორის თათიას ჩართვაში მოვისმინეთ, რომ თურქეთში არაფერი პრინციპში ეკონომისტების შეფასებით არ ყოფილა ისეთი განსაკუთრებული, რომ ბოლო ერთ თვეში რაღაცა ისეთი ცვლილებები საქართველოს ბაზარზე რა ხდება დღეს, რას ველოდებით მაინც, ანუ ეს არის მხოლოდ ინვესტიციების კლების გავლენით მომხდარი, ინფლაციას არ ეტყობა ამბობს ეროვნული ბანკი და შესაბამისად ის არ აპირებს, რომ მცურავ კურსში რაიმე ფორმით ჩაერიოს. მომხმარებელი ადამიანები, რომლებიც ცეცხლით არიან დოლარზე დაკავშირებულები და ასე შემდეგ, ცოტა უფრო მძიმედ აღიქვამენ ამ ყველაფერს. რა პრობლემა აქვს? ამბობთ ხოლმე, რომ თერმომეტრია ქვეყნის ეკონომიკის ლარი. დღეს თერმომეტრი რა დაავადებას აჩვენებს? რა არის მთავარი პრობლემა? ზოგადად უნდა შევეგუოთ იმას, რომ ლარის კურსი ან მაღალი, ან დაბალი დოლართან მიმართებით არაფერს არ გვეუბნება, ანუ გულისხმობ იმას, რომ არც დაბალი კურსია კარგი და არც მაღალი. ანუ ეს არის ანუ ის არის ის, რაც ობიექტური რეალობა. ანუ დაბალი მეორეს მხრივ დაბალი კურსი
ანუ IAP დოლარი არ აწყობს დაუშვათ ტურიზმის სექტორს, არ აწყობს ექსპორტიორს ასე შემდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ თავარი პრობლემა ბიზნესისთვის კომპონენტებს ხო აი სავაჭრო ბალანსი მიუხედავად იმისა რომ ჩვენი იმპორტი არ არის დიდად შემცირებული, მაინც შემცირდა, ექსპორტი გაიზარდა 14%-იანი იყო შემცირებაც და გააზარდა. სავაჭრო ბალანსი თითქოს გაუმჯობესდა, ლარიზაცია თითქოს 7-ად მიდის. რაღაცა სხვა ყველა კრიტერიუმი, რაზეც იყო ხოლმე აქამდე საუბარი, თითქოს დადებითად არის დღეს აღქმული, რომ დადებითი მდგომარეობა აქვს. მაშინ რა ხდება დღეს, ანუ რა არის ეს? ანუ ეს ჩვენი მიდანად პატარა ჩვენი ქვეყანა პატარა ბაზარია და განსაკუთრებით სავალუტო ბაზარი ერთმა შეიძლება დიდმა ტრანზაქციამაც კი უცებ შეცვალოს კურსი და ამან მერე გამოიწვიოს რაღაც პანიკური მდგომარეობა და კიდევ უფრო გაამძაფროს ეს ყევა. იმისთვის რომ ჩვენ სწორი ანალიზი გავაკეთოთ, ამის გვჭირდება ძალიან ბევრი მონაცემი და ეს მონაცემი მე მგონი ერთადერთი ვისაც დღეს აქვს ეს არის ეროვნული ბანკი და სავალუტო ფინანსთა სამინისტრო. ჩვენ არ ვიცით რა შეიძლება კიდევ ხო ერთმა რაღაცა შესყიდვა ეს ყველაფერი შეცვალა. ამაში შეიძლება როლი ქონდეს ასევე ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებულ შესყიდვას, ანუ არა რომელიც ფოტოშორის მაისში არ იყო აქტიური. ხო, ანუ ეს ინფორმაცია ჩვენ ასე ვთქვათ, ესე ყველა ერთად მოყოლი არ გვაქვს, ანუ შეიძლება ვიღაცას აქვს, მაგრამ ჩვენ ხელში ეს არ არის, ამიტომ ყველა ტიპის მსგავსი განცხადებები და შეფასებები ჩემი აზრით არის მაინც რაღაც დონეზე მარჩიელობა და თუ ეს მონაცემები არ გაანალიზდა, ზუსტ ასე ვთქვათ, მიზეზებს ვერ დავასახელებთ. ეხლა ზოგადად გვაქვს რაღაც პოზიტიური ტენდენციები, მაგრამ ეხლა პირდაპირ უცხოურ ინვესტიციების კუთხით ნამდვილად აქვს პოზიტიური ტენდენციები და ჩვენ ამაზეც განვაცხადეთ წინა კვირას, რომ უფრო მეტი აქტიურობა საჭიროა და ახალ ეკონომიკის მინისტრიც ფაქტობრივად იგივეს ადასტურებს, რომ საჭიროა მეტი ინიციატივები ამ კუთხით, მათ შორის პრივატიზაციის თვალსაზრისით, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციების შეფარდება მშპ-სთან საკმაოდ მაღალია, სხვა ქვეყნებს თუ შევედრებით, ტენდენცია არის დაღმავალი, რაც ბუნებრივი ახდენს გავლენას სავალუტო ბაზარზე გავლენას, იმიტომ რომ როცა სავალუტო ბაზარი მიჩვეულია რაღაცა X რაოდენობის დოლარის შემოდინებას კონკრეტულად აი ამ წყაროდან და უცებ ის ქვემოთ მოდის, თავისთავად ის მერე ეს ბალანსი, ეს კურსი იცვლება და ამას მოყვება მერე ეს რყევები. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა მაინც პოზიტიურად ვართ განწყობილი, მაგრამ გვაქვს სახელმწიფოს ადეკვატური რეაგირების იმედი. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ორი დარვა არის ფსიქოლოგიური ნიშნული და მით უმეტეს სიუჟეტში აღინიშნა, რომ ის კურსი, რაც დღეს გვაქვს უკვე ჰქონდა ჩვენ წინა წლის განმავლობაში, ამიტომ სრულიად შესაძლებელია, რომ მომდევნო პერიოდის განმავლობაში ეს კურსი შეიცვალოს, მაგრამ კიდევ ხო არც ეს ძალიან უცებ დაბლა ჩამოსვლა არის პოზიტიური, ამ თავარი არის ჩვენ გქონდეს პროგნოზირების საშუალება, იმიტომ რომ იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანა ვართ და ბიზნეს დაგეგმვისთვის სჭირდება რაღაცა ლოგიკური ჩარჩოები, საიდან სადაც შეიძლება კურსი შეიცვალოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ლარიზაცია ვერ განხორციელდება, იმიტომ რომ ისევ რეზერვები, კერძო რეზერვები, ანუ დანაზოგები ისევ დოლარში განხორციელდება, იმიტომ რომ როცა ნდობა დაბალია ეროვნული ვალუტის მიმართ. და ბოლოს მინდა კითხოთ იმ თემასთან დაკავშირებით, რომელსაც განცხადება გაკეთდა გუშინ, გეგმავთ თუ არა შეხვედრას ამ ბიზნეს ომბუდსმენთან, იგივე გზის გავლას, რაც იყო 2000 ჯერჯერობით ამის აუცილებლობას ვერ ვხედავთ, თუ ჩვენ დავინახავთ იმას, რომ შემსყიდველი ორგანიზაციები არ მოქმედებენ ადეკვატურად და არ ითვალისწინებენ მიწოდებლების ინტერესებს, ეს ჩვენი წევრები და ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაცია ჩვენ მაშინ შესაბამის ბუნებრივია მოქმედებებსაც დავგეგმავთ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. გიგლა მიქაუტაძე, საქართველოს გადასახადის გადამხდელთა კავშირის აღმასრულებელ დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
ეკაპრაციკაზე შემოგვირდა და ალბათ გულთაც მივხვდით, რომ ბუკა პეტრიაშვილის დროა მსოფლიო როგორც ასეთი საქმიანი დილის სტუდიაში ინაცვლებს ერთიანად და რა თქმა უნდა ვიწყებთ უკრაინით, რომელზეც გუშინ ბევრი ვისაუბრეთ. ახლად არჩეულმა პრეზიდენტმა ვლადიმირ ზელენსკიმ ინაუგურაციაზე სიტყვით გამოსვლისას ჯერ უმაღლესი რადას დაშლის შესახებ გააკეთა განცხადება, შემდეგ ძალოვანები გაუშვა ამავე ფიცის დადებისას და ცოტა მოგვიანებით მთელ მთავრობას უთხრა, რომ უნდა წასულიყვნენ. მოკლედ ასეთი ამბებით დაიწყო უკრაინაში ახალი პრეზიდენტის საპრეზიდენტო დღე. სხვა დანარჩენზე უკვე ბუკა პეტრიაშვილი ისაუბრებს. ბუკა დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, მოგესალმები ანა. ბექა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მართლაც ემოციურიც იყო და საქმიანიც უკრაინის პრეზიდენტის ახლად არჩეული პრეზიდენტის ზელენსკის ინაუგურაცია ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი გზავნილებით და ემოციური გზავნილებით დატვირთული გამოსვლა იყო მისი საპრეზიდენტო ესე ვთქვათ ფიცის დადების შემდეგ მიმართვა და გამოსვლა, მაგრამ ამავე დროს ძალიან კონკრეტული ნაბიჯები გადადგა უკვე პირველივე წუთებში თავის ოფიციალურ სტატუსში შესვლის შემდეგ, რასაც შემდგომ მოყვა შესაბამისი ნაბიჯები მთავრობის წევრების, მთავრობის მეთაურის მხრიდან პრემიერი გროისმანიც გადადგა, იქ მთავრობის წევრებიც გადადგენ მიყოლებით და ეხლა უკვე ყველაზე ბოლო სიახლე რაც არის ის რომ 21 ივლისს უკვე დანიშნა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. დღეს უკვე რადა შეიკრიბება და სადაც შედგება ესე ვთქვათ საგანგებო სესია. ამ საგანგებო სესიის ალბათ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი თემა არის საარჩევნო სისტემის რეფორმირება. საარჩევნო სისტემის რეფორმირება გულისხმობს მაჟორიტარული არჩევნების გაუქმებას და მთლიანად საარჩევნო სიებით საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას, პროპორციული სიებით არჩევნების ჩატარებას. ოპოზიციური პარტიები, მათ შორის იულია ტიმოშენკოს პარტია და სხვა ოპოზიციური პარტიებიც მხარს უჭერენ ამ ინიციატივას. ვნახოთ როგორ შეძლებს, როგორ მოახერხებს დღეს და როგორ გადაწყდება რადაში ამასთან დაკავშირებული საკითხი. მაღალი ალბათობით უნდა ვიხილოთ ახალი სისტემით, პროპორციული სისტემით არჩევა. რატო იჩქარა უკრაინის ახლად არჩეულმა პრეზიდენტმა არჩევნების დანიშნა? იმიტომ რომ მისი პარტია ხალხის მსახური ფაქტიურად ეხლა იქმნება, მაგრამ პოპულარობა რეიტინგების ყველა კვლევების მიხედვით ხალხის მსახურის პარტიის, ანუ ზელენსკის პარტიის პოპულარობა არის დღეს პიკზე, დაახლოებით 30%-ს მიიღებს ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს. ბუნებრივია რომ მას ამ შესაძლებლობის ხელიდან გაშვება არ უნდა. მისი არგუმენტი პარლამენტში არსებულ ძალების ხელმძღვანელებთან და პარლამენტის ხელმძღვანელებთან შეხვედრის დროს იყო რომ პარლამენტის მიმართ ნდობა არის ძალიან დაბალი და ლეგიტიმაციაც ასევე შესაბამისად არის უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ და მას აქვს ყველა სამართლებრივი უფლება და საფუძველი იმისათვის რომ ჩაატაროს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ხელისუფლება მართველ-ძალად ყოფილი პოლიტიკური ძალები რა თქმა უნდა უარყოფითად შეხვდნენ, გააკრიტიკეს ეს პოზიცია, მაგრამ გამოთქვეს მზაობა არჩევნებში მონაწილეობისთვის და ამ პროცესის ხელშეწყობისთვის. რეალურად მართლაც უნდა ითქვას, რომ დემოკრატიის დემონსტრირების თვალსაზრისით მართლაც რაღაცა საშურ დავალებები სხვაც ბევრი გქონდათ რადას დეპუტატებს მიუხედავად იმისა, რომ უთხრა რომ თქვენ მალე გაგიშვებთ, მისცა დავალებად, რომ მოსამართლეებს, დეპუტატებს, მთავრობის წევრებს მოეხსნათ ასევე ის ხელშეუხებლობის გარანტიები, რომელთაც მათ იმუნიტეტის, ხელშეუხებლობის იმუნიტეტი არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, მაგრამ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დავალება და დღეს ეს საკითხები უნდა გადაწყდეს, ეს არის უშიშროების საბჭოს, უკრაინის უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელის დანიშვნა, ეს არის თავდაცვის მინისტრის დანიშვნა, ეს არის გენერალური პროკურორის დანიშვნა. ამ საკვანძო პოზიციებზე
ძალიან მნიშვნელოვანია მისი ორი მთავარი გაცხადებული მიზნის რეალიზებისთვის ნაბიჯების გადადგმა და დაწყება, იმიტომ რომ პირველი რაზეც მთავარ აქცენტს აკეთებს ზელენსკი არის კორუფციასთან ბრძოლა, რაშიც უნდა აღიაროთ, რომ მაინდა-მაინც დიდ წარმატებას ვერ მიაღწია მისმა წინამორბედმა და კორუფციასთან ბრძოლისთვის ანტიკორუფციული ბიუროს ამოქმედება და ანტიკორუფციული ყველა მექანიზმების სრულფასოვნად ესე ვთქვათ ამოქმედებისთვის ზელენსკის აქვს სრული მზაობა, სრული კარტ ბლანში შეიძლება ითქვას და საზოგადოების მხრიდან განსაკუთრებული მხარდაჭერას სწორედ ამ გაცხადებული მიზნის და ამ დავალების შესასრულებლად არის და შესაბამისად ყველა ამ მიზანთან ასოცირებული გადაწყვეტილებაც მხარდაჭერილია ხალხის მიერ. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რა თქმა უნდა, არის დონბასში, აღმოსავლეთ უკრაინაში სამხედრო მოქმედებების შეწყვეტა. ამასთან დაკავშირებით ესეთი კონკრეტული სამოქმედო საგზაო რუკა არ არის, არის ესეთი კონტურული რუკა, მაგრამ არის გარკვეული მინიშნებები მიმასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება მოიმოქმედოს უკრაინის ახალდარჩეულმა პრეზიდენტმა. ზელენსკი შეხვდა ინაუგურაციის პროცესში, როგორც სხვა დელეგაციის ხელმძღვანელებს, საქართველოს პრეზიდენტს, ბალტიის ქვეყნების პრეზიდენტებს, ისე ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაციას, ძალიან წარმომადგენლობითი დელეგაციას, რომელსაც ხელმძღვანელობდა ენერგეტიკის მდივანი პატონი პერი, სადაც განხილული იყო საკითხი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ზეწოლის გააქტიურებაზე რუსეთთან მიმართებაში, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან დამატებითი სანქციის შემოღებაზე და უფრო აქტიურ ჩართვაზე ამ მოლაპარაკების პროცესში და აქტივიზაციაზე მინსკის შეთანხმებების. ნახოთ ამ მიმართულებით რა გამოვა, მე ვფიქრობ, რომ ეს ორი თვე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება უკრაინის პოლიტიკურ ცხოვრებაში. 21 ივლისს კიდევ ერთხელ მეორე დაიგეგმა უკვე და გადაწყდა, რომ შედგება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ეს არ ნიშნავს ერთმნიშვნელოვნად, რომ ზელენსკის პარტია მიიღებს აბსოლუტურ უმრავლესობას, მას მოუწევს ასევე პოზიციონირება დღეს ოპოზიციაში მყოფ პოლიტიკურ ძალებთან, მოუწევს ასევე დღეს ხელისუფლებაში მმართველ ძალად მყოფ ძალებთანაც ასევე გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში შეთანხმება და ასევე ურთიერთწინააღმდეგობა. მას ბევრი შეკითხვა საგარეო გამოწვევა აქვს, რომელზეც ზედაპირულად თუ თითო წინადებით მაინც მოახერხა, რომ თითქმის ყველა თემასთან ყოფილიყო შეფება. ფაქტია, რომ პოლიტიკურად დასაწყისში მის გადაწყვეტილებები სწორად უნდა შეფასდეს მაინც, რომელიც მან მიიღო უკვე ერთმნიშვნელოვნად ეს მისი სერიოზულობის იმიჯის შესაქმნელადაც ეს ამის დემონსტრირება ნამდვილად იყო აუცილებელი და მან და მისმა გუნდმა ეს ძალიან სწორად გათვალეს, რა თქმა უნდა, რომ პირველივე წუთებიდან მიღებული იქნა გადაწყვეტილებები. როგორ აღსრულდება უკრაინაში კორუფციასთან ბრძოლა, ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რეალურად შეიძლება ითქვას, რომ კონკურენტი შემოდის აღმოსავლეთ პარტნიორობის სივრცეში საქართველოსთან კორუფციასთან ბრძოლის საკითხებში, მხოლოდ და მხოლოდ წარმატებას უსურვებ უკრაინელებს, მაგრამ იქ გაცილებით უფრო კომპლექსურია და ამ კომპლექსურობის ერთ-ერთი განსაზღვრელი არის პარლამენტში მაჟორიტარული სისტემით გასული ოლიგარქების, ესე ვთქვათ, არად ესეთი გამაგრებული ძალაუფლება, რომლის მორღვევასაც და მორღვევასაც ცდილობს ახლა ამ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები და საარჩევნო სისტემის ცვლილებით. როდესაც არის უმაღლესი ხელისუფალის მხრიდან ნება, მაშინ და ეს ნება ემთხვევა, რა თქმა უნდა, ბუნებრივია მოქალაქეების უმრავლესობის ნებას, მაშინ ყველაფერი შესაძლებელია ეს მოხდეს სომხეთშიც. ნიკოლ პაშინიანმა როგორც ჩანს
ველოსიპედით გადაადგილების, ელექტროავტომობილებით თავრობის გადაადგილების, თაობაზე გადაწყვეტილების მიღების პარალელურად უფრო სერიოზული და მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადმისკენას ისევ მოუწოდა თავის მხარდამჭერებს. სასამართლოს ბლოკირების შესახებ განცხადება მოყვა მის მიერ გაკეთებული მიმართვა მოყვა სასამართლოს მიერ რობერტ კოჩარიანისთვის შინაპატიმრობის და ციხიდან გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა პაშინიანმა დაიცვა ესე ვთქვათ მიუქერძოებლობა თავის განცხადებით რომ ის ვერ ჩაერევა მოსამართლეების გადაწყვეტილებაში, მაგრამ ასევე აქვე აღნიშნა რომ დადგა ქირურგიული ჩარევის დრო სასამართლო სისტემაში, იმიტომ რომ მოწესრიგდა აღმასრულებელი ხელისუფლება, მოწესრიგდა საკანონმდებლო ხელისუფლება და ეხლა არის დრო რომ მიუხედავად სასამართლო ხელისუფლებას. იმისა, როცა იყო მოწოდება და ფაქტობრივად მოქმედმა პრემიერმა ხალხს უთხრა ქუჩაში უნდა გამოსულიყვნენ და ამ ფორმით ჩარეულიყვნენ, მან ძალიან საინტერესო კრიტერიუმი დაასახელა, რომ ქვეყნის წინააღმდეგ წაგებული საქმეები საერთაშორისო სასამართლოებში იქნება ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი ამა თუ იმ მოსამართლის ბედისა იმ თანამდებობაზე და ძალიან პირდაპირ მოუწოდა, რომ მათ ვისაც წაგებული აქვს ეს საქმეები და მათ ვისაც აქვს ესეთი რეპუტაცია შელახული საერთაშორისო ევროპის საერთაშორისო სასამართლოების წინაშე წარმოებულ საქმეებში, მათმა უნდობესია რომ ეხლავე დატოვონ თავის მათ მიერ არჩეული თანამდებობები. შენობების სასამართლოების შენობების ბლოკირება მართლაც მოხდა. შემდგომ ოპოზიციურმა პარტიებმა რა თქმა უნდა განაცხადეს რომ ეს არის კონსტიტუციის დარღვევა, ეს არის კონსტიტუციის 49 დარღვევა, მოუწოდეს რომ დაშლილიყვნენ რა თქმა უნდა და სასამართლოს ხელშეუხებლობის გარანტად მათ წარმოაჩინეს კონსტიტუციის მიხედვით ქვეყნის პრეზიდენტი. პაშინიანმა რა თქმა უნდა ამის მერე მალევე მოიწვია მთავარი პოლიტიკური ძალების წარმომადგენლები, ხელისუფლების წარმომადგენლები და გადაწყდა მან მოითხოვა რომ კონსტიტუციაში შესულიყო ცვლილებები, კონსტიტუციაში ცვლილებებთან ერთად დაწყებულიყო რეალური ქმედება და რეალური მუშაობა იმ მიმართულებით, რომ სასამართლო ხელისუფლება გათავისუფლებულიყო. ამის შემდგომ სხვათა შორის აქ ნიშანდობლივია, რომ სომხეთის პატრიარქიც გამოვიდა თავისი პოზიციით, NDI-ის კვლევებს გამოეხმაურა ალბათ და გამოვიდა თავისი პოზიციით და დააფიქსირა სიმშვიდისკენ მოწოდება მოქალაქეებისთვის, პოლიტიკური ძალების მიმართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფაშინიანმა ეს ნაბიჯიც ძალიან ეფექტურად გადადგა, მას აქვს სრული მხარდაჭერა მოქალაქეების მხრიდან, დარწმუნებული ვარ რომ იქაც ეს ცვლილება განხორციელდება. აქ ისევე როგორც უკრაინის შემთხვევაში, როდესაც თანხმედრაში მოდის მართველის და მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილის ნება და სურვილები და გადაწყვეტილებები, მაშინ ყველაფერი რა თქმა უნდა კეთდება ხალხის ნების, მისი აღმატებულება ხალხის გადაწყვეტილების და გემოვნების სასარგებლოდ. სამეზობლოში უდავ ძალიან საინტერესო ამბები არის და ალბათ ცოტა ხანში ვნახავთ რომ ისაბაძით რიგ შემთხვევებში, იმიტომ რომ ბევრ ჩვენთვისაც მკვნეულ თემას ეხებიან, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანი არის ჩვენი ისტორიული სამშობლოს ევროპის დღეს ფაქტობრივად გააქტიურებული თემა 23-დან 26 მაისის ჩათვლით არჩევნები იქნება კავშირში და ესეც საინტერესოა ჩვენთვის, ჩვენს გვეხება ნაწილობრივ ეს თემა მათ შორის ემიგრანტების მიმართულებით. კი, ნამდვილად აღმოსავლეთ პარტნიორობიდან გადავინაცვლოთ ცენტრალურ და დასავლეთ ევროპაში. მე მინდა გითხრათ რომ ასეთი ცხარე და ასეთი ესე ვთქვათ დაძაბული მზადება არჩევნებისთვის და ასეთი დრამატული განვითარებები ინდივიდუალურ ქვეყნებში ალბათ დიდი ხანია არ ყოფილა. 40 წლის მანძილზე პირდაპირ წესით ირჩევენ ევროპარლამენტარებს. ბედის ირონია ნამდვილად რომ პირველი არჩევნებს, ევროპარლამენტის არჩევნებს იწყებს ხვალ დიდი ბრიტანეთი. ასევე ბედის ირონია რომ Brexit
ბრექსიტის პარტია, რომელსაც ლიდერობს ნაიჯელ ფარაჯი, რომელსაც სხვათა შორის რომლის მიმართაც ევროკომისიამ მოითხოვა გამოძიება მის მიერ მიღებული საჩუქრების წარმომავლობასთან და მიზანშეწონილობასთან და მართებულობასთან დაკავშირებით იწყებს არჩევნებს დიდი ბრიტანეთი და ნიდერლანდები. დიდ ბრიტანეთში სწორედაც რომ ბრექსიტის პარტია მოხსნის კუშს მაპატიეთ ამ სიტყვისთვის და აიღებს ყველაზე მეტ მხარდაჭერას გაცილებით მეც როგორც მოსალოდნელია ვიდრე მართველი კონსერვატორები და ოპოზიციონერი ლეიბორისტები იქვე იქნებიან ლიბერალ-დემოკრატებიც მიიღებენ თავის წილ მანდატებს ევროპარლამენტში მაგრამ რა ხდება ამ შემთხვევაში დიდი ბრიტანეთის და ევროკავშირის თანაარსებობის პირობებში. გუშინ ასევე ქალბატონი ტერეზა მეი, დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი გამოვიდა მორიგი მიმართვით და შეთავაზებით მხარი დაუჭირონ ბრექსიტის შეთანხმებას უახლოეს პერიოდში 3 ივნისამდე მხარი დაუჭირონ ბრექსიტის შეთანხმებას იმ პირობით თუ ისინი მხარს დაუჭერენ ბრექსიტის შეთანხმებას ის მზად არის განიხილოს და ამას ჩანაწერს გააკეთებს ამისთვის რომ განიხილოს რეფერენდუმის მეორე რეფერენდუმის ბრექსიტის მეორე რეფერენდუმის ჩატარება იქვე იყო სხვათა შორის სკეპტიციზმი და პესიმიზმი გამოხატული მე არ ვიცი მართლა რაღა დარჩა მაშინ რა ქვია საიდუმლო ყულაბაში მაშინ პორტფელში ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს უკვე აქტიურად მიდის საუბარი მის შემსვლელის მოძიებასთან დაკავშირებით ასევე სრული გაუგებრობა არის დღეს იქნება სავარაუდოდ კენჭისყრა ავსტრიის პარლამენტში კიდევ ერთი ნათელი დადასტურება იმისა რომ ვისთანაც იცეკვებს რუსეთის პრეზიდენტი ტანგოს იქ საქმე მე ძალიან ცუდად მიდის ის ვირუსი შედის და მე თვითონ ამარცხებს თავისივე გამორჩეკილ ესე ვთქვათ კლონებს იმიტომ რომ ავსტრიის თავისუფლების პარტია ულტრამემარჯვენე პარტია ეხლა არის ფაქტიურად მართლა ძალიან სერიოზულ პარალიზებული სერიოზულად მათ ერთნიშნულოვნად განაცხადეს მთლიანად კოალიციიდან გასვლის შესახებ სებასტიან კურცისთვის კანცლერის ავსტრიის კანცლერის და ავსტრიის მთავრობის მეთაურისთვის ეს არის ძალიან დიდი და ძალიან სერიოზული გამოწვევა იმიტომ რომ რეალურად იქ ჩვენ ვხედავთ რომ სოციალ-დემოკრატებთან ეხლა უახლოეს პერიოდში მათ საერთო ენის გამონახვა არ გამოუვათ ამ დროს კვირა დღეს იქნება არჩევნები და შემდეგ დღეებში უკვე დადგება მათ მიმართ ნდობის საკითხი. ზოგად სურათს რომ შევხედოთ ევროპარლამენტისაც, აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, არის ბრძოლა, მართლაც ეს არის ბრძოლა პოპულისტებსა და ბრძოლა ლიბერალებს და კონსერვატორებს შორის ძალიან სერიოზული წინააღმდეგობა, იმიტომ რომ პოპულისტების რაოდენობა იქნება წელს სარეკორდო ევროპარლამენტში დაახლოებით მესამეც 751 მანდატიანი პარლამენტიდან დაახლოებით მესამეც სავარაუდოა 200-დან 250-მდე მანდატს აიღებენ სალვინის, იტალიელი სალვინის, ფრანგი მარინ ლეპენის, სავარაუდოდ უნგრელი ორბანის და სხვათა პოპულისტების მხარდამჭერები აქ არის როგორც ახსენე ნანა ძალიან მნიშვნელოვანი და წინა პლანზე არის ჯერ კიდევ რა თქმა უნდა მიგრანტების საკითხი უმნიშვნელოვანესია რომ ამ მიგრანტების თემაზე პოპულისტური ძალები კრებენ ამ თავის შესაძლებლობებს და მანდატებს და ამ მანდატების მიღება იქნება შემდგომ ევროკომისიის საქმიანობის და საერთოდ ევროპული სტრუქტურების საქმიანობის ერთ-ერთი შესაძლო შემაფერხებელი პოპულისტები ამბობენ რომ ვერცერთ გადაწყვეტილებას ვერცერთ დანიშნას ვერ მიიღებს აწი ევროპარლამენტი ჩვენი აქტიური ჩარევის, ჩვენი თანამონაწილეობის და ჩვენი ნებართვის და თანხმობის გარეშე. ეკონომიკურ ნაწილში ბრიტანეთს უნდა აღნიშნოთ, რომ ფუნტი დღეს რეკორდულად ყველაზე დაბალ ნიშნულზე არის და ეს თავისთავად ბრექსიტის თემატიკა ამ ნაწილშიც მათ ძალიან მნიშვნელოვან ზარალს აყენებს, მაგრამ ჩვენ კიდევ ერთი თემა გვაქვს, ეს შეეხება ამერიკას და ჩინეთს იმის ფონზე, რომ Huawei და Google საკმაოდ დიდი პრობლემები აქვთ
ერთმანეთთან და Huawei-ის მომხმარებლებს საქართველოშიც უკვე წუხან ამ თემაზე და იმის გათვალისწინებით, რომ დონალდ ტრამპმა და კანადის ხელმძღვანელმა მოახერხა შეთანხმება, ჩინეთთან ჯერ მაინც ახალი არაფერი გზავნილი არ არის, მაგრამ მოლოდინები არსებობს ივნისის შეხვედრაზე, როგორც წინა ეთერშიც აღნიშნეთ. რა ხდება ისეთი, რამაც შეიძლება ამ შეხვედრის წინ რაღაცა ახალი, თქვა, თემა მოგცეს აი იმისოთ, რომ მოლოდინები უკეთ განსაზღვრონ? ძალიან სერიოზული ესე ვთქვათ ტემპერატურის აწევა ჩვენი სტუდიის არ იყოს, მაღალი ტემპერატურა დაფიქსირდა ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ახალ ფაზაში სავაჭრო ომების და ამ ფაზის ყველაზე მნიშვნელოვანი და დიდი ნაწილი არის სწორედ ეს Huawei-ის შავ სიაში ამერიკის შეერთებული შტატების ვაჭრობის დეპარტამენტის მიერ ტრამპის გადაწყვეტილებით შავ სიაში შეყვანა. მასთან აპილირებული ასევე 70 კომპანიის Huawei-ის შავ სიაში შეყვანის შედეგად ვალდებული და იძულებული იყო, რა თქმა უნდა, Google, ასევე Qualcomm და Broadcom, რომლებიც არიან მობილურებისთვის და კომპიუტერული მოწყობილობისთვის ჩიპების მთავარი მიმწოდებლები და ასევე საინფორმაციო პროგრამული უზრუნველყოფის მხრივ, ასევე უმნიშვნელოვანესია, რომ Microsoft-იც ანალოგიურ გადაწყვეტილებას ამზადებს, ვინაიდან ვალდებულია ეს გააკეთოს. ერთმნიშვნელოვნად ეს გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, დააზიანებს ამერიკულ კომპანიებსაც, თუმცა Huawei-ის გეგმებთან დაკავშირებით, რომ ნომერ მეორე smartphone-ების წარმოებლიდან გამختارიყო უახლოეს პერიოდში ლიდერი მსოფლიოში, ეს ძალიან სერიოზული შემაფერხებელი ფაქტორი. გარდა ამისა, Huawei არის კომპანია, რომელიც არის აქტიურად ჩართული მეხუთე განზომილების მსოფლიოში, ესე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის გამართვის და დანერგვის თვალსაზრისით. ოფიციალური საფუძველი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან Huawei-ის როგორც ეროვნული უსაფრთხოებისთვის საფრთხის მომდანი კომპანია შეფასების და ამ ბრალდების დაყენების არის თითქოს და მათ მხრიდან სანქციის ქვეშ ყოფი ირანული კომპანიებისთვის თანხების ჩარიცხვა, მათთან ფარული საქმიანობის წარმოება და ასე შემდეგ. მაგრამ მას არ მალავენ, რომ შპიონაჟი, მათი ინტელექტუალური საკუთრების მიტაცება, შპიონაჟი ამ მეხუთე განზომილების მთელი მსოფლიო მასშტაბით ესე ძალისმიერი მეთოდებით, ესე ვთქვათ, მოპოვება მონოპოლიის არის მთავარი შემაშფოთებელი დონალდ ტრამპისთვის. ყველა იხსენებს იმას, რომ გასულ წელს ანალოგიური გადაწყვეტილება მიიღო სხვა შედარებით უფრო მცირე ზომის ჩინური კომპანიის მიმართ, CTI-ის მიმართ, თუმცა შემდგომ მან ტრამპმა განაცხადა, რომ ის და სი ძინპინი გადაწყვიტავენ ამ საკითხს ერთად მიხედავენ და საბოლოო ჯამში მიიღო თანხმობა, რომ ამერიკის მხრიდან გაკონტროლებულიყო CTI-ის მიერ წარმოებული გარკვეული ოპერაციები. არ გამორიცხავენ, რომ ესეც ეხლაც ასე მოხდეს. Huawei არ არის CTI უფრო დიდი და უფრო მსხვილია ნამდვილად. მისი დამფუძნებლის შვილი კანადაში იმყოფება დღესაც და განიხილება მისი ამერიკაში ექსტრადირების საკითხი და ჩინეთის მხრიდანაც თავის მხრივ ძალიან სერიოზული მზადება მიდის ამ სავაჭრო ომისთვის. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროპაგანდისტული ნაბიჯი უკვე გადადგეს, შეიქმნა სიმღერა, რომელსაც კლიპი, რომელსაც პირდაპირ ქვია სავაჭრო ომი, ესეთი პატრიოტულ ნოტებზე აწყობილი სიმღერა, რომელიც პირდაპირ სავაჭრო ომისთვის მზადებას მოუწოდებს მოქალაქებს. სასწაული ნახვა აქ ამას ბუნებრივია ჩინეთის მოსახლეობის რაოდენობიდან გამომდინარე. სამაგიეროდ მათ ვერ მოახერხეს, რომ სი ძინპინი ჩავიდა ასევე ქალაქში, მხარეში, სადაც არის წარმოებული იშვიათი მიწა მეტალები, რომლებიც აუცილებელი არის iPhone-ების წარმოებისთვის, ეკრანებისთვის. iPhone-ს მაგალითად ჭირდება არსებული 17 მეტალიდან 8, დანარჩენთან ერთად თუ ავიღებთ 17-დან 16 მეტალი აქ მოიპოვება 90%. ასევე შეიძლება საგადასახადო სახაზინო ვალდებულებების გაყიდვა დაიწყოს ჩინეთმა და გადაკეტოს ბაზარი
ჩინური პროდუქციის, ამერიკული პროდუქციისთვის. ასე რომ ეს ტემპერატურა ისე მაღლა ადის და დიდი იმედი მაქვს, რომ იაპონიაში სიმშვიდის და ჩვენი ტოჩის წარმატების კერაში მაინც ეს ორი გიგანტიც მოახერხებს და რაღაცა მშვიდობიანობა შინაურულად ამომს შეეწირა მათ შორის Game of Thrones-ის ბოლო სერიის ნახვის შესაძლებლობა ჩინელებისთვის და ეს კიდევ ერთი ინდიკატორი იყო სხვათა შორის ამ დაძაბულობისა. თუ გავიცვალებთ იმას რა ტემპით და რა მონდომებით ელოდა მათ შორის მაყურებელი. მადლობა ბუკავი მოხელთვისთვის ალექსი პეტრიაშვილი ბიჭის საერთაშორისო მიმოხილველი იყო ჩვენთან ერთად მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. კომფორტული და სწრაფი ონლაინ შოპინგი ტექნიკის თავის თუ ბავშვის მოვლის საშუალებებისათვის, რომელსაც უნდა ენდო. ასეთია TBC ბანკის ელექტრონული კომერციის ახალი პლატფორმისაგან სახელით Vendoo მთავარი გზავნილი. პლატფორმის მუდმივად გაუმჯობესებაზე ორიენტირი მისი პრეზენტაციის დღეს მომხმარებლებისათვის კიდევ ერთი მთავარი შეტყობინება რომ იყო ჯგუფის მუშაობაზე და პროექტის დამოკიდებულებაზე ბევრს ამბობს. საინტერესო ონლაინ შოპინგის მომხმარებლებისათვის კი მათ შორის ისაა შესაძლებლობა, რომელსაც Vendoo-ს ასურველი პროდუქციის ნებისმიერ დროს და კონსულტაციის დახმარებით გვთავაზობს. მოკლედ, რას წარმოადგენს Vendoo, ვისთვის არის ის შექმნილი და რა უნდა გამოვიდეს მისგან? ამაზე ლაშა მაჭავარიანი Vendoo-ს დირექტორი და ამირან შეროზია TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე. უფრო მეც გვეტყვიან, მოგესალმებით, მადლობა ამისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რატომ უნდა Vendoo-ს? ეს კიდევ ერთი თემა, რომელზეც სოციალურ ქსელებში უკვე აქტიურად დაიწყო საუბარი და დარწმუნებული ვარ, ამ დობის გამოვლენების შედეგებსაც უახლოეს მომავალში ვნახავთ, მაგრამ ჯერ მაინტერესებს, რატომ გახდა საინტერესო TBC ბანკისათვის Vendoo-ს მსგავს პლატფორმაზე მუშაობა და ზოგადად ამ პროექტზე მუშაობა. რა გინდათ რომ მიიღოთ? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის სტუდიაში, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. TBC ბანკის მისიაა ციფრული სერვისების მიწოდებით მომხმარებელს გაუმარტივოს ყოველდღიური ცხოვრება და ყოველდღიური საქმიანობა და ზუსტად Vendoo-ც არის ამ მისიის ნაწილი. TBC ჯგუფის სტრატეგიული მიზანია 2022 წლისთვის 10 მილიონი მომხმარებელი ყავდეს. ნუ რა თქმა უნდა, ეს სცილდება საქართველოს მასშტაბს და ამისთვის უკვე გადაიდგა ნაბიჯები. რა თქმა უნდა და ეს ერთ-ერთი ინიციატივა ამ ბიზნესის მისაღწევად. ჩვენ გამოვირჩევით TBC ბანკი, TBC ჯგუფი გამოვირჩევა თავისი ტექნოლოგიური ინოვაციებით და ქმნით ახალ პლატფორმებს, ახალ ეკოსისტემებს, რომლებიც გვაძლევს საშუალებას ჩვენი ეს ტექნოლოგიური უპირატესობა სიძლიერე გამოვიყენოთ და შევქმნათ მასშტაბირებადი პლატფორმები, რომელსაც უკვე განვავრცელებთ საქართველოს ფარგლებს გარეთ. რაც შეეხება თვითონ Vendoo-ს, Vendoo რას წარმოადგენს? ეს არის პლატფორმა, რომელიც აკავშირებს მომხმარებელს მოწოდებელთან და გვევლინება როგორც მედიატორი და ფაქტობრივად როგორც მოიხსენებათ საქართველოში ონლაინ შოპინგის დიდი წილი, უდიდესი წილი მოდის უცხოურ ვებგვერდებზე და ჩვენ გვინდა ეს რეალობა შევცვალოთ და საქართველოს მოსახლეობას მივცეთ ადგილობრივი, კომფორტული, მარტივი ალტერნატივა უცხოურ საიტებთან შედარებით და ამით გავუმარტივოთ მათ ცხოვრება და საქმიანობა. ბატონო, ვინ არის, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება გახდეს მომხმარებლების ნაწილში ერთია და მეორეა, ვთქვათ, Vendoo-ს ურთიერთობა თავად მომწოდებლებთან, ხო? რას თავაზობთ Vendoo როგორც მომხმარებელს, ასევე მომწოდებლებს ეს ურთიერთობები, ასე ვთქვათ, როგორ დაალაგდება და კონკურენტული როგორ გახდება უცხოური საიტი. ძალიან მადლობა მოწვევისთვის, ასევე მივესალმებ მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი კომპანიისთვის ის, რომ ანუ ჩვენ არ ვზრუნავთ მხოლოდ ერთ მხარეზე, ანუ მომხმარებელზე, კლიენტებზე, ჩვენ ასევე ზუსტად თანაბარ მნიშვნელოვნად უნდა ვიზრუნოთ ჩვენს მომწოდებლებზე, ჩვენს ბიზნეს პარტნიორებზე, იმისთვის, რომ ეს ბიზნესი იყოს წარმატებული და შედგეს. ანუ რეალურად, როგორც ამირანმა აღნიშნა, Vendoo არის სივრცე, სადაც ჩვენ ვაკავშირებთ ესე იგი მყიდველებს და გამყიდველებს ერთმანეთთან და იმისათვის, რომ გამყიდველებისთვის ეს პლატფორმა გახდეს მიმზიდველი, ამისთვის საჭირო არის რამოდენიმე რაღაცა, რაც ნუ პირველი ნაბიჯები და პირველი ასე ვთქვათ გამოცდა ჩვენ ჩავაბარეთ ფიქრობ და უკვე გადავდივართ შემდეგ ნაბიჯებზე. ანუ ამისთვის საჭირო არის, რომ ჩვენ მომხმარებელს შევთავაზოთ გამართული ვებსაიტი, რაც უნდა იყოს მარტივი, გამართული, ანუ უნდა გქონდეს ძალიან კარგი სერვისი, თვითონ საპორტის გუნდი უნდა იყოს, ასე ვთქვათ 24 საათიან რეჟიმზე ხაზი ჩვენს მომხმარებელთან, უნდა გქონდეს კომუნიკაცია ძალიან ღია მომხმარებელთან, იმისთვის, რომ პირველ რიგში მომხმარებელმა თავი იგზნოს კომფორტულად, ასევე შევქმნათ ჩვენ ციფრული მარკეტინგის მეშვეობით შევქმნათ ისეთი, ასე ვთქვათ, პოზიცირება თვითონ ამ ვებსაიტის, რომ მომხმარებელი მოდიოდეს და ანუ ათვალიერებდეს თვითონ ამ საიტს, ანუ რეალურად შევქმნათ ტრაფიკი. ანუ როდესაც შექმნილი არის ტრაფიკი, შემდეგ უკვე ეს ადგილი არის ძალიან მიმზიდველი თვითონ მომწოდებლებისთვის,
გამომდინარე იქიდან, რომ რეალურად ახლა ეს არის პირველი ნაბიჯები საქართველოს ელექტრონულ კომერციაში, მანამდე არ ყოფილა ის, რომ ვინმეს განეცხადებინოს, რომ საერთაშორისო სტანდარტების ელექტრონული კომერციის პლატფორმის ასე ვთქვათ შექმნის სურვილი ქონოდეს და ანუ თუ და ჩვენ ვქნით რეალურად ამ სივრცეს, სადაც მომხმარებლებისთვის იქნება განკუთვნილი ეს ადგილი და დიდი რაოდენობის მომხმარებელი ისარგებლებს ჩვენი ვებსაიტით, ეს არის პირველი. შემდეგი მეორე რაც არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის თითოეულ მერჩანტს ექნება თავისი მერჩანტ პორტალი, რომლის გამოყენებითაც ისინი შეძლებენ აკონტროლონ თუ როგორ მიმდინარეობს მათი გაყიდვები, რაზე არის მოთხოვნა, რა ტიპის მომხმარებელი ინტერესდება მათი ასე ვთქვათ პროდუქციით, სადა აქვთ რაღაც მომენტები ვთქვათ გასაუმჯობესებელი რეკომენდაციები, რომელიც ჩვენგან წავამოთთან მიმართებაში, ფასებთან მიმართებაში ბაზარზე, ის ანალიტიკა, რომელსაც ჩვენ მათ შევთავაზებთ დროთა განმავლობაში, მოკლედ კომპლექსურად ტრაფიკით დაწყებული და ანალიტიკით დამთავრებული არის ის ძირითადი ნაწილი რატომ იყო შერჩეული სეგმენტად? ანუ ეს პლატფორმა შეიძლება ნებისმიერ პროდუქტზე ყოფილიყო მორგებული, მაგრამ თქვენ აქცენტი გააკეთეთ ტექნიკაზე პირველ ეტაპზე და თავის მოვლის საშუალებებზე, როგორც უფროსებისთვის, ასე ბავშვებისთვის. რატომ დაიწყო ამით და რა არის მიზანი? და კიდევ ერთი აქვე დავამატებ, ჩემთვის პირადად როგორც მომხმარებლის გადმოსახვეთიდან, არა როგორც ვთქვათ ბიზნესის კუთხით რომ შევხედოთ ან რამდენად გამართული შეიძლება იყოს ან არა, ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ონლაინ შოპინგისას კონსულტაციის მიღების შესაძლებლობა, რომელიც შეიძლება რომ იყოს ზარზე მოპასუხე ადამიანი. იმიტომ რომ კონსულტანტი პრობლემური, როდესაც ადგილზე ვართ ხოლმე ხშირ შემთხვევაში და ადგილზე ვარჩევთ ამა თუ იმ პროდუქტს. მით უმეტეს ონლაინ შოპინგისას სრულად ვარ დამოკიდებული ან ჩვენს ცოდნაზე, ან მე Google-ის დახმარებით დამატებითი ინფორმაციის მიღებაზე. აი ეს სისტემა რის მიხედვით არჩიეთ თქვენ რომ ეს გინდოდათ რომ გამოსულიყო? რეალურად ჩვენ მსოფლიო ტენდენციას თუ დავაკვირდებით, ზოგადად რიტეილში გადანაწილება თქვათ გაყიდვების ოფლაინს და ონლაინ შორის, ანუ ყველაზე მსხვილად მოდის ელექტროტექნიკაში, ეს არის არამხოლოდ თქვათ დასავლეთის ტიპის ქვეყნების ტენდენცია, თუ გავასაშუალებთ თქვათ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებისაც, რეალურად ეგ იყო თქვათ ის პირველი მიზეზი, რითიც თქვათ ელექტროტექნიკითაც დავინტერესდით. რაც შეეხება თავის მოვლის და ბავშვის მოვლის საშუალებებს, ეს პროდუქცია არის ისეთი, რომელსაც თქვათ პირობითად ელექტროტექნიკას ადამიანი შეიძლება რაღაცას ყიდულობს 3 წელიწადში ერთხელ, რაღაცას თქვათ 1 წელიწადში ერთხელ, ხო, ან პირობითად ნუ რაღაც თვეები ჭირდება, ყველაზე ისეთი ის არის რა, ანუ არა ხშირად ყიდვადი თქვათ პროდუქცია. რაც შეეხება თავის მოვლის და ბავშვის მოვლის საშუალებებს, ეს არის ზუსტად ის პროდუქცია, რომელსაც მომხმარებელი ყიდულობს პერიოდულად, შეიძლება კვირაში ერთხელ, შეიძლება 2 დღეში ერთხელ, ან რაღაც თვეში რამოდენიმეჯერ, შესაბამისად ამ კომბინაციით გვინდოდა რომ დაგვებალანსებინა. რეალურად იმხელა იყო მოთხოვნა და თვითონ სურვილი მომხმარებლების მხრიდან ის რომ ჩვენ ეს პლატფორმა გაგვეშვა უკვე პირველი დაანონსების შედეგად, რომ ჩვენ აღარ დაველოდეთ დანარჩენი კატეგორიების დამატებას და მომხმარებლის ცხადია, იგივე თუ მაგაზე ხა ორი სიტყვით, ნუ მაქსიმალურად გავითვალისწინებთ მომხმარებლის ასე ვთქვათ სურვილი, მინდა აქვე ვისარგებლო მომენტი და მართლა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო გუნდს, რომელმაც დაუღალავად 24 საათის განმავლობაში იმუშავა ამ თვეების განმავლობაში იმისთვის, რომ ეს პროდუქტი მომხმარებლისთვის უკვე ხელმისაწვდომი ყოფილიყო. ჩვენ უკვე უახლოეს მომავალში დაახლოებით 2-3 კვირის განმავლობაში მაქსიმუმ დაგვემატება კიდე რამოდენიმე კატეგორიას ვაპირებთ, ანუ პირველი ეს იქნება ეზოს კატეგორია, ეზოს ანუ აქსესუარები და ვთქვათ ბაღის მოვლისთვის საჭირო. კი ბატონო, სეზონურობიდან გამომდინარე, იმიტომ ბევრი ადამიანი უკვე ვთქვათ გადის ვთქვათ 1 ივნისიდან აგარაგებზე, ჭირდება სხვადასხვა ტიპის რაღაცა პროდუქცია და ეს პროდუქცია აუცილებლად უკვე იქნება ივნისის პირველი რიცხვებიდან, ასევე სახლის პროდუქცია დაემატება და სათამაშოების მიმართულებით მუშაობთ, რომელიც ასევე ერთი თვის თვინახევრის განმავლობაში ყველა ვარიანტში უკვე ჩვენ საიტზე დაემატება. მოკლედ ესე იგი დავიწყეთ 3 კატეგორიით, ვამატებთ აქვე 3 კატეგორიას და წლის ბოლომდე კიდე იგეგმება რამოდენიმე კატეგორიის დამატება, იმიტომ რომ გვინდა რომ რეალურად წლის ბოლომდე. რამდენად იქნება ალტერნატივა თქვენ ახსენეთ რომ ხშირად უცხოური საიტებიდან ხდება გამოწვევა. ერთი რომ დროსა და ვთქვათ ადგილზე მოტანის შემთხვევაში კომფორტი წინასწარ გარანტირებულია, იმიტომ რომ ბევრად მარტივი იქნება დაძაბული ადგილობრივი პროდუქციის თქვათ სახლამდე მოტანა Vendoo-ს დახმარებით, მაგრამ რამდენად შედის კონკურენციაში საერთაშორისო გამოწერებთან Vendoo? ძალიან საინტერესო კითხვა არის, აი ნახეთ, ესე იგი ჩვენ ვიყვებით ნაბიჯ. პირველი ჩვენ გვინდოდა რომ შეგვექნა უკვე საერთაშორისო სტანდარტების მქონე პლატფორმა, რაც გავაკეთეთ. შემდეგი ეტაპი და თქვენ პირველ კითხვას დაუბრუნდებით თვითონ მომწოდებლებთან მიმართებაში რა პლუსი გააჩნია და ერთ-ერთი კიდე ასე ვთქვათ საკითხი, რაზეც ჩვენ ვიქნებით მათი კონსულტანტები იქნება ის, რომ პირველ რიგში გვინდა რომ სერვისით, მიწოდების ისტრაფით და პლატფორმით გავუთანაბრდეთ საერთაშორისო მოთამაშეებს ბაზარზე, რომელსაც ქართველი მომხმარებელი ასე ვთქვათ სარგებლობს და მეორე ნაბიჯი უკვე რაც იქნება გვინდა რომ ასორტიმენტის კუთხით უკვე ჩვენი კვლევების მიხედვით ასე ვთქვათ ანალიტიკის ნაწილი მივაწოდოთ უკვე ჩვენს პარტნიორ კომპანიებს, რომ უკვე დაამატონ ასორტიმენტში ის პროდუქცია, რომელიც ფიზიკურად არის შოება საქართველოში, ასე ურჩიოთ ის ფასის ვთქვათ რეინჯი თუ რა რეინჯი უნდა ითამაშონ და ამით საშუალებას და ამით უკვე მათ საშუალებას ვაძლევთ იმას, რომ უკვე
გქონდეთ ის პროდუქცია, რომლისთვისაც რეალურად რომელიც საქართველოში რომ იმყოფებოდეს და თან ესეთ პლატფორმაზე ესეთი მიწოდების პირობებით უკვე მომხმარებელი აღარ წავიდა საერთაშორისო ასე ვთქვათ. მიწოდების პირობებზე მეც ვიტყვი და აუცილებლად უნდა გითხოთ ბატონო ამირან თქვენც და ამ თემაზე გაგრძელებინებთ, მაგრამ კიდევ ერთი კითხვა უნდა დავსვამ. მოწოდებას რაც შეეხება Vendoo-ს Facebook ვერზე თუ საიტზე მოხდრის შემთხვევაში აღმოჩნდით რომ 24 საათიანი მიწოდება აქვს მთელი საქართველოს მასშტაბით და თქვენ წაღან ახსენეთ რომ 10 მილიონი არის TBC ჯგუფისათვის მომხმარებელი სამიზნე. თქვენც არაერთხელ ახსენეთ რომ საერთაშორისო სტანდარტი Vendoo-ში თავიდანვე გათვალისწინებული. იგეგმება თუ არა Vendoo-ს ექსპორტი საქართველოდან სხვა ქვეყნის მომხმარებლებისათვის ისევე როგორც იყო საფინანსო თქვა შეთავაზებებთან დაკავშირებით TBC-გან გადადგმული ნაბიჯი. კი ბატონო. ჩვენ ერთად წლევანდელ წელს ფოკუსირებით საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს მოსახლეობაზე და გამომვითარებთ აქ ამ პლატფორმას, თუმცა მომავალ წელს უკვე დავიწყებთ ფიქს სხვა ქვეყნებში ექსპანსიაზე და პირველ რიგში ჩვენ მეზობელ ქვეყნებს უყურებთ და ეს არის ნაწილი ჩვენი სტრატეგიის, არა მხოლოდ Vendoo, არამედ სხვა პლატფორმებსაც ვაპირებთ, რომ გამოვვითაროთ საქართველოს საზღვრებს გარეთ. ეს ისეთი პლატფორმებია, რომლებიც არის თანამედროვე ტექნოლოგიებით დაფუძნებული, მაგალითებია ამისი Space, მაგალითია ასევე housing-ის ეკოსისტემა, რომელსაც ახლა Vendoo.ge-ს ბაზაზე ვქმნით და ასევე მომავალში კიდე რამდენიმე ახალი ინიციატივა ექნება TBC ბანკს ამისთვის. რაც შეეხება ონლაინ შოპინგის, ასე ვთქვათ, გამარტივება საქართველოში, გარდა იმისა, რომ ჩვენ უცხოურ, ასე ვთქვათ, საიტებს შევეჯიბებთ იმაში, რომ უფრო სწრაფად და ხარისხიანად მოვემსახუროთ მოსახლეობას, გარდა ამისა მნიშვნელოვანია სხვა ბარიერები, რომელიც ქართულ მოსახლეობას აქვს, ეს არის ენობრივი ბარიერი, ეს არის ბარიერი, ვთქვათ, დაბრუნებისთან დაკავშირებით პროდუქციის, რა ძალიან მნიშვნელოვანია და ამას გავუმარტივოთ მოსახლეობას, რომ მარტივად შეძლონ ის პროდუქცია დააბრუნონ, რომელიც არ შეესაბამება მათ მოთხოვნებს და მიიღონ მაღალი ხარისხის სერვისი. კი ბატონო ლაშა, ბოლოს შეჯამის მოკლედ რომ ვთქვით, თქვენ ჩამოთვალეთ სერვისები, Vendoo-ში უპირატესობები, გეგმები, მეორე მხარეს ბიზნესი მომწოდებლები, მათ ასე ვთქვათ რა მოეთხოვებათ, ვინ შეიძლება გახდეს Vendoo-ს ბიზნეს პარტნიორი. კი ბატონო, ანუ ჩვენ უკვე პარტნიორობთ ბევრ კომპანიასთან, რაც არის ძალიან სასიხარულო, მათი მხრიდანაც იყო თავიდანვე ძალიან დიდი დაინტერესება. აქვე ასევე მათ მინდა რომ დიდი მადლობა გადავუხადო იმაში, რომ ამ იდეის განხორციელებაში მიიღეს მონაწილეობა, განსაკუთრებით ჩვენ სტრატეგიულმა პარტნიორებმა. ესე იგი, თვითონ ნებისმიერი კომპანია, რომელიც პირველ რიგში ჯდება იმ კატეგორიებში, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ამ ეტაპზე და რომელიც უზრუნველყოფს პროდუქციის გარანტიით დაცვას, სერტიფიცირებას, წარმოშობის სერტიფიკატს და პროდუქტი არის რეალურად ხარისხიანი, მათ შეუძლია ჩვენთან თანამშრომლობა და ჩვენი კარიერი არის აბსოლუტურად ყველასთვის. და არის ამსებოდ რომ იყოს მსხვილი კომპანიის წარმომადგენელი ინდივიდუალური მეწარმეებიც შეიძლება. ერთ-ერთი ასე ვთქვათ, თვითონ იდეაც Vendoo-ს გარშემო და Vendoo-ს კუთხით მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა რომ დავეხმაროთ მცირე და ასე ვთქვათ საშუალო ბიზნესებს იმისათვის, რომ მათ მოახდინონ თავისი პროდუქტის მასშტაბირებული გაყიდვები და პირიქით მათაც ძალიან გვერდზე უდგავართ და ეს არის ჩვენი სტრატეგიის ერთ-ერთი ნაწილი. დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო სიახლე შემოგთავაზებთ. მე თვითონ წელი წლის განმავლობაში ბევრი კატეგორიის დამატება დავამატებდით თუ შეიძლება, აქვე დავამატებდით, რომ ის მომხმარებლები, რომლებიც დარეგისტრირდებიან და მინიმუმ ერთ პროდუქტს შეიძენენ Vendoo-ზე პირველ ივნისამდე, მთელი ზაფხულის განმავლობაში მიიღებენ დამატებით ბენეფიტებს და შესაბამისად ყველას მოუწოდებთ, რომ უკვე გატესტონ საიტი, თავისი რჩევები მოგვაწოდონ, გავითვალისწინებთ აბსოლუტურად ყველაფერს. დიდი მადლობა ამ შემოთავაზებისთვისაც. ლაშა მაჭავარიანს, Vendoo-ს დირექტორს და ამირან შეროზიას TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილეს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ტექნოლოგიებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი, უკვე ნინო ზამბახიძესთან ერთად აღვთ რეკლამის შემდეგ. ზამბახიძე გვერდება საქმიანი დილის ეთერში და მისი და საქართველოს ფერმერთა ასოციაციის განათლებისა და ინოვაციების მიმართ მეგობრობის გათვალისწინებით არავის უნდა გაუკვირდეს, რომ სტუმარი, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა, სწორედ ტექნოლოგიებზე ისაუბრებს. საქმიანი დილის ეთერში გვერდება სოციალური ქსელის Feedc-ის შემქმნელი ნიკო კვარაცხელია. პირდაპირ Facebook-თან პარალელს ნუ გავლებთ და რატომ ამას თავად ნიკო გვეტყვის, სქემა ბიზნეს სკოლის სტუდენტი და მისი მასპინძელი საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე მოგესალმებით. მოგესალმები ანა, ბექა, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. ძალიან სწორად აღნიშნე, თანამედროვე ტექნოლოგიები და მათ შორის 21 საუკუნეში აპლიკაციები სწორედ ის ქსელი არის, სადაც ვფიქრობ, რომ ძალიან მარტივად შეიძლება ადამიანები ერთმანეთს დაუკავშირდნენ. სწორედ ვფიქრობ, რომ Feedc არის ერთ-ერთი ესეთი აპლიკაცია, სოფლიდან გაუსვლელად ბევრ ადამიანს სოფელში შეიძლება ჰქონდეს ინფორმაცია. თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემები კომუნიკაციის ნაწილში, რიგ შემთხვევაში სოფლებამდე ინფორმაცია არ მიდის და როდესაც საუბრობთ სხვადასხვა სოციალურ ქსელზე, ვფიქრობ, რომ
ფიცი სწორედ სოფლის მეურნეობასაც გარკვეულწილად ძალიან დაეხმარება და ამაზე მინდა რომ ჩვენმა სტუმარმა ნიკომ, რომელიც საფრანგეთიდან ჩამოვიდა ჩვენთან, უფრო მეტი დეტალი მოგვიყვეს. მოგესალმები ნიკო, პირველ რიგში დიდი მადლობა ჩამობრძანებისთვის. რა არის ფიცი და რატო არის ეს უნიკალური და რატო განსხვავდება იგივე Facebook-იდან, Instagram-იდან და LinkedIn-იდან და ყველა სოციალური ესე ვთქვათ აპლიკაციიდან. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც ეხება ფიცის. ფიცი არის სოციალური ქსელი, რომელიც გაძლევთ იმის საშუალებას, რომ ძალიან სწრაფად გააზიაროთ ინფორმაცია და მიიღოთ ინფორმაცია. იმითი განსხვავდება სხვა სოციალური ქსელებისგან, რომ ფიციზე რასაც დაპოსტავთ, მაგას ხედავენ ყველა ვინც იმყოფებიან თქვენს ქალაქში და არა მარტო თქვენი მეგობრები და არა მარტო თქვენი ფოლოვერები სიტყვაზე, როგორც Instagram-ზე ან Facebook-ზე. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მე თუ სიტყვაზე ვიმყოფები ახლა თბილისში და მაქვს რაღაცა აზრი ან რაღაცა რაც მაწუხებს ან რაღაცა რაც მინდა რომ დავიფიქსირო, არა მარტო ჩემს მეგობრებთან, მე შემიძლია ამოვიღო ჩემი ტელეფონი და ფიციზე დავწერო, დავაფიქსირო ეგ აზრი და მაგას დაინახავს ყველა ადამიანი, ვინც იმყოფება ჩემს ქალაქში და ვისაც აქვს ფიცი. ანუ უფრო დეტალურად ვახსნათ, ეს აპლიკაცია არის, ესე ვთქვათ, ადგილმდებარეობთ, ანუ ლოკაციით განსაზღვრული და თუ ლოკაცია თუ გაქვს ჩართული, ყველაფერს ხედავ, რაც ხდება შენ ირგვლივ, ხო? დიახ, ფიცი ანუ შედგება ფიდებისგან, ყველა ქალაქს, ყველა სოფელს, ძალიან პატარა სოფლებსაც კი აქვთ თავიანთი ფიდი. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ მაგ ფიდზე ყველაფერი, რასაც ეს ფიდი არის, როგორც აი გვერდი, ანუ შეგიძლიათ შეხვიდეთ რაღაც სოფლის გვერდზე, სიტყვაზე ან ქალაქის გვერდზე და ნახოთ ყველაფერი, რასაც პოსტავენ ხალხი ამ და ამ სოფელში ან ამ და ამ ქალაქში. ზუსტად იგივენაირად ყველა ქვეყანას აქვს თავისი ფიდი. ანუ სიტყვაზე საქართველოს აქვს თავისი ფიდი და ყველაზე საინტერესო და საუკეთესო პოსტები სხვადასხვა ქალაქებიდან და რეგიონებიდან გადადის საქართველოს ფიდზე. რაც მთავარი არის, ანუ ყველაზე მთავარი ფიდი არის მსოფლიო ფიდი, სადაც შეგიძლიათ ნახოთ ყველაზე საინტერესო და საუკეთესო პოსტები სხვადასხვა ქვეყნებიდან. მოდი, მაინც სოფლის მეურნეობას მივხედოთ. აი, მაგალითად, კახეთში და ვართ სიტყვაზე ვამბობ, დედოფლის წყაროში. და არის სეტყვა. და დავწერე, რომ დედოფლის წყაროში არის სეტყვა და თქვა რაღაც გავფრთხილდით, არ ჩამოხვიდეთ, ან დროზე მიხედეთ მანქანებს, ან რა ვიცი, 1000 რამე შეიძლება მომივიდეს თავში აზრად. ამას დაინახავს ყველა ის ადამიანი, ვინც იმ დროს იმყოფება დედოფლის წყაროში. ხო, სწორად გვესმის. კი, ზუსტად ლაპარაკობთ. ყველა ვინც იმყოფება თქვენს გარშემო 5 კილომეტრის რადიუსში, ეგენი დაინახავენ მაგას პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ასეთი ფიდი, რომელსაც ქვია around me, ანუ ჩემს გარშემო და ხედავთ 5 კილომეტრის რადიუსში ვინ რას პოსტავს და ვინ რას ლაპარაკობს. და დაინახავენ ყველა ვინც იმყოფება თქვენს ქალაქში ან სოფელში. მერე თუ თქვენს ქალაქში იმყოფმა ხალხმა მოიწონეს თქვენი პოსტი, მათ აქვს საშუალება რომ მოიწონონ ან არ მოიწონონ თქვენი პოსტი. ამას არ მოწონების ღილაკი იმისთვის გვაქვს, რომ სიტყვაზე ვიღაცა თუ ცდილობს რომ გააქცევოს რაღაც fake news-ი ან რაღაც მაგდაგვარი, თქვენ უცბათვე შეგიძლიათ რომ დააჭიროთ dislike-ის ღილაკს და ეგ პოსტი არ აიწევს ზემოთ. მაგრამ თუ თქვენ მოგეწონათ, თქვენ თუ ფიქრობთ რომ ეს სიმართლე არის და მართლა გინდათ რომ ეს უფრო მეტმა ხალხმა ნახოს, თქვენ აჭერთ დალაიქების ღილაკს, როგორც ჩვენ მაგას ვეძახით upvote-ის ღილაკს, ანუ ზემოთ აწევის ღილაკს. და ჩვენ როგორც ვეძახით მოწონებას. მოწონებას, დიახ. ეს პოსტი აიწევს ზემოთ და ამას ნახავენ არა მარტო თქვენს ქალაქში, ანუ თქვენს ქალაქში ეს გარანტირებული არის, ეს ავტომატურად ხდება. მაგრამ არა მარტო თქვენს ქალაქში, არამედ მთელი ქვეყანა ნახავს მაგ პოსტს. და კიდე რაც არის ძალიან საინტერესო რაღაც, რაც მანამდე არ გქონდა ამის შესაძლებლობა, სანამ ფიცი გამოვიდა და წარმოიდგინეთ უყურებთ ტელევიზორს და გაიგეთ რომ მართლაც სადღაც არის სეტყვა ან რაღაცა ხდება. თქვენ ტელევიზორში იგებთ ინფორმაციას, მანამდე მხოლოდ ტელევიზორიდან შეგვეძლო ინფორმაციის მიღება. ეხლა უკვე შეგიძლიათ ამოიღოთ თქვენი ტელეფონი, ჩაწეროთ იმ ქალაქის ან სოფლის სახელი, სადაც ეს რაღაცა ხდება, რაც თქვენ გაიგეთ და უცბათვე შეგიძლიათ გაიგოთ, რას წერენ ის ხალხი, ვინც მართლაც იმყოფებიან იმ ადგილას. ანუ არა სიტყვაზე ჟურნალისტი, რომელიც რაღაცას ლაპარაკობს სტუდიიდან, არამედ მართლა ადამიანი, რომელიც იმყოფება იმ ადგილას და არანაირი ინტერესი არ აქვს, მართლაც უბრალოდ აზიარებს ინფორმაციას. ამდენ შესაძლებელი არის ამ საზღვრების გაფართოება ინტერესის შემთხვევაში. თუ ჩემი ინფორმაციის გათვლა მაქვს არა მხოლოდ 5 კილომეტრზე, ან ჩემი ქალაქის ვთქვათ მასშტაბზე და მაქვს სურვილი პირიქით ეს იყოს უფრო მეტი სისწრაფით ფართო მასშტაბებზე გასული, უნდა დავალოდო აუცილებლად თუ ეგრეთ წოდებულ ლაიქს, მოწონებას თუ აპლოუდს, თუ შემიძლია რომ მივუთითო მასშტაბები, სადაც უნდა გავრცელდეს. ან პირიქით ჩავკეტო მასშტაბები კონკრეტული საზღვრებით. ძალიან კარგი კითხვა არის, მაგაზე აი
დღესდღეობით მუშაობთ, მაგაზე კარგად ვფიქრობთ, აი ჩაკეტოს რაც ეხება, იმიტომ რომ არის რაღაც ინფორმაცია სიტყვაზე, რაც მე არ მინდა რომ გავიდოს სიტყვაზე, აი საქართველოს რომ გასცეს, იმიტომ რომ არ აინტერესებს სიტყვაზე აი რაღაცა ფრანგს. ამ პირიქით შეიძლება რეპუტაციულად ძალიან დამაზიანებელი იყოს რაიმე სახის ინფორმაციის გავრცელება. თავისთავად და მინდა რომ სიტყვაზე გავრცელო მხოლოდ იმ ხალხთან, ვინც იმყოფებიან ჩემს გარშემო, ან სიტყვაზე იმ ხალხთან, ვინც იმყოფებიან ჩემს ქალაქში. აი მაგ ფუნქციაზე მუშაობთ, ჩვენ ყოველ დღე ვამატებთ ფუნქციებს და ვცდილობთ რომ განახლებები გამოუშვათ ყოველ კვირაში ერთს ან ორ განახლებას ვაკეთებთ. ანუ ეს არ მინდა და ვინ მუშაობთ, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ უკვე ძალიან შემჭიდროებული ეთერი დარწმუნებული ვარ, რომ ნიკო ფიცით ძალიან ბევრ გადაცემაში მოხდება და ამას ქართული საზოგადოება აიტაცებს, ვინ და რატომ გადაწყვიტეთ აი ორი სიტყვით ეგეც რო გითხრა. ანუ ეს არ ყოფილა ის რომ რაღაც ერთ მშვენი ერთ დღეს გავიღვიძო და ეს იდეა გამიჩნდა. ანუ დავინახე პრობლემა, რომ მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ძალიან ბევრი სოციალური ქსელი, ჩვენ არ ვართ დაკავშირებულები ბოლომდე და ბევრად უფრო მეტი არის სამუშაო, რომ ყველანი ვიყოთ დაკავშირებულები და რომ არ იყოს ბარიერები, ანუ მეგობრებში დამატების, დაფოლოვების ბარიერი არ არსებობს ვიციზე. ეგ პრობლემა როცა დავინახე მე, შევკრიბე გუნდი. მაგალითად მე 5000 ფრენდი რომ ყავს და რა ვეღარ დამემატე. დიახ. შეიძლება არ იქნებოდა პრობლემა. კი. და აი გვინდა რომ ბარიერები მოვაცილოთ. ხო, ვინ არის შენი გუნდი? მარტო მუშაობ ამ საკითხში? არა, ანუ ძალიან კარგი გუნდი მყავს და ჩემი გუნდი რომ არა ამას ნახეთ ვერ შევძლებდი, ძალიან ახალგაზრდა, მოტივირებული ახალგაზრდები, მათ შორის გიორგი კვარაცხელია, აი დღეს გამოდის კიდევ ერთი სიუჟეტი და უფრო კარგად გაიცნოთ მათ ალექსანდრე სიჭინავა თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტი გიორგი კვარაცხელია მილანში ბოკონის და ანუ ვცდილობთ რომ ჩვენი გამოცდილება რომელიც მივიღეთ საზღვარგარეთ ჩამოვიტანოთ და შევქმნათ ქართული საინტერესო ახალი პროდუქტი. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და მადლობა იმისთვის რომ გაგვიზიარეთ ეს არჩეულებრივი სიახლე და არის მოგული ვარ ჟურნალისტებს ძალიან გაგიადვილდებათ ცხოვრება. შეგვიძლიათ რომ ყველა ინფორმაცია და არა მარტო ჟურნალისტებს, მათ შორის ფერმერებსაც შეგვიძლია რომ სოფლის დონეზე ყველა ინფორმაცია იყოს გაზიარებული და არის რაღაცა ფილტრებზე დამოკიდებული. მადლობა ამისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნინო ზამბოხიძე საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარესთან ერთად ნიკო კვარაცხელია სქემა ბიზნეს სკოლის სტუდენტს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში და ამით გემშვიდობებით ხვალდერის როზე შეხვდებით ერთმანეთს ბედნიერ დღეს გისურვებთ.